მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენ უსმენთ შემდეგ პოდკასტს Next On-ისგან და მე მის წამყვანი დათო სამნიაშვილია. დღეს ვსაუბრობთ ისეთ თემაზე, რაც რთულია ვინმეს არ აინტერესებდეს, იმიტომ რომ სწორედ მასზე იმუნიტეტზეა ჩვენი ყველას ჯანმრთელობა და სიცოცხლე დამოკიდებული. იმუნიტეტი ეს არის ადამიანის შინაგანი სისტემა, რომელიც მრავალი კომპონენტისგან შედგება და ადამიანის ორგანიზმის ძირითად თავდაცვის საშუალებას წარმოადგენს. Upro konkretuad es aris sxeulis damtsavi unari, romotsats evaleba garegani patologiebisa da shinagani dazianebuli ujredebis gamolena da mat tsina agleg brzola. Diaq chven sxeuli etkvare tsikhesimagrie, sats mudmivi brzola a gachagebuli. Tsikhesimagres pirveli damtsavi khazia chveni kani, romelts igive galavania mtrisgan dasatsava. Tumtsa infektsia tu maints mokhdeba chven organizmshi, akve datsvis meore khazi sisxlis ujreduli jariskatsebi gamodian brzolis velts. და რაც მთავარია, ეს პროცესები ჩვენ სხეულში მუდმივად მიმდინარეობს. თუ რა ხდება უფრო კონკრეტულად, როგორ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი იმუნიტეტი და მოიგოთ რაც შეიძლება მეტი ბრძოლა, ამის გარკვეულში დღევანდელი ჩვენი სტუმარი ია ფანცულაია, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და ვლადიმერ ბახუტაშვილის სახელობის სამედიცინო ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი დაგვეხმარება. ია, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიახ. მოდით ალბათ შეგვიძლია ხო ალბათ დავიწყოთ უკვე იმაზე პირდაპირ თუ რა არის ეს იმუნიტეტი, იმიტომ რომ იმუნიტეტი ყოველას ხსმენია, ვიცით რომ მას უნდა მოუფრთხილდეთ, თუმცა ამის უკან არის ძალიან საინტერესო და კომპლექსური პროცესები, რომლებიც შეიძლება ითქვას რომ დაბრმ არ ვიცით. არ ვიცით რა რამდენად მრავალფეროვანია ჩვენი უჯრედული ესე ვთქვათ სამყარო და რამდენ რაღაც საკეთებენ რომ დაგვიცვან ხო მთელი ომები მიდის შეიძლება ითქვას. აი რაღაც მარტივად რომ დავიწყოთ, რა არის ჩვენი იმუნიტეტი, როგორ შეგვიძლია ავხსნათ ეს? თქო როგორ ახსენეთ, ფაქტორად იმუნიტეტი არის რთული სისტემა ორგანიზმის, მაგრამ მარტივად რომ გამარტოთ, ეს არის ორგანიზმის თავდაცვის სისტემა, ანუ იცავს ორგანიზმს პათოგენური უცხო სხეულებისგან. შეგვიძლია ესეთი გამარტება მივცეთ. თუმცა რეალობაში არ მარტო თავს განაპირობებს, განაპირობებს ამ ორგანიზმის შეგუებას გარემოს. ავტოიმუნიტეტის ერთ-ერთი სახელწოდება არის ესე ადაპტაციური იმუნიტეტი. ფაქტობრივად სიტყვა ადაპტაცია, ანუ შეგუება იმ გარემოსთან, ამ ორგანიზმის შეგუებაში გულისხმობა ფაქტორად რომ გაიზარდოს ეს ორგანიზმი ჯანმრთელი აი ამ კონკრეტულ გარემოში. და გამარტება როდესაც ეს იმუნიტეტი ფაქტორად ეს არის თავდაცვა და შეგუება იმ გარემო პირობებთან ორგანიზმის რომელშიც ის დაიბადა, ასე ვთქვათ, და კარგად იცოცხლებს. კი ბატონო. იმუნიტეტი არის ბევრნაირი. ბევრნაირი ორნაირი ორი ტიპის არის, შეიძლება ვთქვათ იმუნიტეტი თანდახურული და შეცვლილი. ბევრნაირად ვეძახეთ კიდევ თანდახურული ისეთ წოდებული ბუნებრივი და შეცვლილი ვეძახეთ ადაპტაციური იმუნიტეტი. კი ბატონო. ადაპტაციური შემაგუებელი იმ გარემოსთან. კი ბატონო, საინტერესოა თუ განსხვავდება ესე ვთქვათ ზოგადად სოციალური ორგანიზმების იმუნიტეტი რა თქმა უნდა განსხვავდება და ეს როგორ ყალიბდება ამაზეც რომ ვილაპარაკოთ ეს იმუნიტეტი საერთოდ ან თავიდან როგორ ყალიბდება ხო? ნუ თქვენ გულისხმობთ არა მარტო ადამიანში ფაქტობრივად იმუნიტეტის ნიშნები შესაძლებელი მცენარეებშიც კი იყოს, იმიტომ რომ ასეთი ცილები, ფიტოალექსინები, რომელიც ფაქტობრივად როგორც ადამიანში არსებობს ანტისხეულები, ასეთივე არსებობს ფიტოალექსინებს ეძახიან. ასევე არსებობს ნებისმიერ სოციალურ ორგანიზმში გააჩნია თავდაცვის სისტემა. მაგრამ ძირითადად ადამიანის მსგავსი იმუნური სისტემა უკვე იწყება ფორდიანებში, ამოთევზებიდან. როცა ხერხემალი მიჩნდება, იქიდან მოყოლებული უკვე იწყება, ასე ვთქვათ, ანტისხეულები და ასე შემდეგ. მაგრამ ყველა ორგანიზმს, რომელსაც აქვს პროცესის მოქცევის სისტემა და შეიძლება დაინფიცირდეს, მას აქვს უკვე თავდაცვის სისტემა. მაგრამ ადამიანებში იმუნიტეტი შედგება კონკრეტულად გარკვეული უჯრედებისგან და ორგანოებისგან. ნუ არსებობს ხუთი ძირითადი ორგანო. ეს არის თიმუსი, ფილისპინი, ყელენთა, ლიმფოწვანთან ასოცირებული ლიმფოიდური ქსოვილი, ინგლისურად უბრალოდ შევკრებთ, ხშირად მაროდს არის მალტი. და ლიმფური კვანძი. ამ ორგანოებს აქვს განსხვავებული ფუნქციები და განსხვავებული ძირითადად იყოფა ორ ძირითად ტიპად. ხომ არის ხუთი, მაგრამ ყოფთ ორ ძირითად ტიპად. პირველი ეს არის ცენტრალური შეძახი, სადაც ხდება იმ უჯრედების მომწიფება, რომლებიც შემდგომში გადმოდიან პერიფერიულ ორგანოებში და პერიფერიულ ორგანოებში ხდება იმ იმუნური პასუხის განხორციელება, რასაც ჩვენ ვეძახით იმუნურ პასუხს და იმუნიტეტს.
კი ბატონო, ძალიან საინტერესო. სხვა შეიძლება თქვენ ახსენეთ ეს მცენარის ფაქტორიც, ხო? ანუ ჩვენ მცენარის ფაქტორი მაგალითად ფიტონციდები კიდევ არსებობს ესეთი ტერმინი, რომელიც ძალიან მიღებულია, თქო, ხო, ახეთ ანტიმიკრობული, მაგრამ ფიტოალექსინები ძალიან ესეთი ფენომენია, რომელიც პროდუქტ ანსაულს გავს, რაც სპეციფიკურობა განსხვავებული. ასეთი მაღალ სპეციფიკურობა არ არის, მაგრამ ყველა მცენარეს რომ აქვს დაავადება ვირუსები. ანუ ყველა ცოცხალს სწორედ ასევ ვირუსები და აი ამის დაფოდასაცავად არსებს იმუნური სისტემის რაღაც გარკვეული გოლები. შეიძლება ეგრე წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ თავად ისეთი სახით არ არის როგორც ადამიანში. ადამიანში არის უფრო უმაღლესად განვითარებული და საკმაოდ რთული სისტემატიკა. თუმცა ესე იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა რომ გაუსვათ ხაზე ესე ვთქვათ რომ ნებისმიერ სოციალურ ორგანიზმს მათ შორის მცენარესაც აქვს თავისი იმუნიტეტი ხო რა დადგენ აა ნებისმიერ აა თუ აი თუ ვიცით სიტყვაზე ანუ რაღაცაი როგორ თქვა არ ვიცი ამის აა როგორ შეიძლება ესე ვთქვათ თვითონ შედგებოდეს იმუნური სისტემა ანუ რისგან შედგება აი მაგალითად იმუნური სისტემა რაც ბოდიშით შეკაცხეთ. კი, კი, კი. რაც ქვით, ეს არის ორგანოები. და თვითონ ამ ორგანოებში შედება უჯრედების მომწიფება, რომლებიც ვიცით, რომ იმუნური სისტემის უჯრედებს უწოდებს. დიახ. თანდაყოლილი, ანუ ჯულის ტვირი არის ეს ორგანო ფაქტორად აქ წარმოიქმნება ყველა უჯრედი. ხო, სისტემის შემოქმედში არსებული ყველა უჯრედი. აჰა. ამ ფაქტორად ეს უჯრედები არის იმუნური სისტემის უჯრედები, ერითროციტების გამოსავლად. აქ არის ლიმფოციტები, არის ლეიკოციტები, რომლებიც შემდეგ იშლება და ნეიტროფილები, ბაზოფილები, ეოზინოფილები, არის მაკროფაგები, რომელიც მონოციტური ფაზის არის და არის ლიმფოციტები. ეს არის ანუ საწყისი არის ბლუსტვეში, ამიტომ მას უბრალოდ ეწოდება ცენტრალური ორგანო, რომელსაც ყოველდღიურად დაბადება ხდება. შეგვიძლია ასე თქვა და დიფერენცირება. შემდგომში არის თიმუსი, თიმუსში მწიფდება ტ-ლიმფოციტი. თუთა სიტყვა თიმუსი, რადგანაც თიმუსი გამომდინარეობს თიმ ლიმფოციტიდან, ინგლისურად ტ-ლიმფოციტი, რომელიც დიფერენცირდება თიმუსში. ტ-ლიმფოციტები და ანტისხეულები ეს არის შეძენილი იმუნიტეტი. დანარჩენ რაც შემოთვალე ძალიან ბევრი უჯრედები შეიძლება იყოს ფოხიერი უჯრედები, ნატურალური კილერები, ასე შემდეგ სხვა უჯრედები, რომლებიც წიფდებიან ფაქტორის ტვინში, ისინი არიან თანდაყოლილი იმუნური, ანუ ბუნებრივი იმუნური სისტემის წარმომადგენლები. ანუ რა სხვა უჯრედებს ძალიან მოკლედ და მე გავაგრძელოთ, ჩვეულებრივად თანდაყოლისა და უმრავლეს ყველაზე მთავარი სხვადასხვაობა არის ის, რომ თანდაყოლილი იმუნური სისტემა შეძენს გასვლადობა მეხსიერად. ანუ თანდაყოლილი სისტემას არ გააჩნია განსაკუთრებული სპეციფიკური მეხსიერება. თუ შემდგომში როგორც კი შემოიჭრება მეორე ჯერზე იგივე ვირუსი, ანუ ხდება ინფიცირება იგივე ვირუსი, თავისუფლად პირდაპირ გარკვეული სტადიების გავლის გარეშე უკვე სწრაფად რეაგირებს. ანუ როგორ უნდა რეაგიროს უკვე იცის. აი ამასვე ძახეთ ჩვენ იმუნიტეტს, რაც რეალობაში ხალხში გავრცელებული, რომ ადამიანს იმუნიტეტი აქვს რაღაცის მიმართ. კი ბატონო, და აი ჩემთვის რაც არის საინტერესო ხოლმე, რაღაც ანუ როდესაც ამასაუბრობ ხოლმე, ზოგჯერ არის რომ ხატრულადაც ხსნიან ხოლმე იმ მომენტს, თუ როგორ ხდება უშუალოდ, როდესაც უცხო ორგანიზმი შემოდის, იმუნიტეტი როგორ იწყებს ბრძოლას მასთან, ხო, არიან რაღაც სპეციალური უჯრედები, რომლებსაც ეგრეთ წოდებულ მკვლელ უჯრედებს ეძახიან, არიან უჯრედები, რომლებსაც უჯრედები, რომელიც ხატრულად ვთქვათ პირველი მე ყოველთვის ხარკონათ აი ბზოლის პროცესი რო აღწეროთ ძალიან საინტერესოა ეს პროცესი როცა აღწერ პირველი აი მაგალითისთვის პირველი ანატომი ეს ზოგადი ბზოლის პროცესი არის ესეთი ანატომიური ბარიერი არის კანი აჰა და ანატომიური ბარიერი გარედან კანი და შიგნიდან ლორწოვანი სისტემა ანუ ლორწოთი ადამიანს ორი მიმოს აქვს გარედან კანი კარი და ფერული და შიგნიდან არის ლორწოვანი შიგნიდან გულსოთ ფაქტ პირიზღო და გულსოთ კი ბატონო პირველი ეს არის კანი რომელიც უნდა გადალახოს ესე პირველი არის კატეგორია გადალახავს კანს მაგრამ მაგალითად ვირუსები გადალახავს ლორწოვანს აჰა ეხლა ნახავ როგორ სიტუაცია პერიფერიაზე არსებობს ლიმფური კვანძები არსებობს ლორწოვანთან ასოცირებული ლიმფოდური ქსოვილი ერთ მაგალითად შეიძლება იყოს ტონზილები ნაწლავში პერიერის ფოლაქები და ასე შემდეგ რომელიც განთავსდებიან იმისთვის, რომ ესენი იცავენ ანატომიური ბარიერის მერე გადალახვის შედეგად, აი ამ ადგილებში პერიფერიულ ორგანოებში არის უკვე ჩვენი ტ-დაბელი ლიმფოციტები. აჰა. რომლებიც აი აქ ხდება პასუხის განხორციელება, ნიშნავს, რომ აქ ხდება განხორციელება, აქ ხდება წარდგენა, აქ ხდება ანტისხეულების სინთეზი, რომელიც ან გააქტიურება,
თქვათ, ზედაპირულებს, უკანონჟებს, რომელიც შემდგომში გადადიან იმ ადგილას, სადაც ეს პროცესი დაიწყო, სადაც მოხდა შეჭრა. ახლა რომ წავიდეთ, აი ძალიან მარტივი სურათი, შესაძლებელია თქვა, დაიღვა კანის ბარიერი. კი ბატონო. და მოხდა კანის ბარიერზე ბაქტერია. ახლა ჩვენ კიდევ ერთი ნიუანსიც უნდა გავითვალოთ, რომ შეიძლება ძალიან ხმამდე ხო ერთ საჩვენებლად რომ ჩავიტევით, მაგრამ ზოგადად ესე რომ ვთქვათ, გავითვალოთ ერთი რაღაც სტრატეგიულად არსებობს ორი ტიპის დაზიანება ორგანიზმისთვის. ერთი, როცა დამაზიანებელი ადგილი თვითონ მრავლდება ჩვენი უჯრედის გარეთ და მეორე, როცა დაზიანება, ანუ ეს დამაზიანებელი ადგილი ვირუსი მაგალითად ანუ ჩვენში და ბაქტერია შედის ჩვენსავე უჯრედში და იმუნური სისტემისთვის არის ერთი გზა დარჩენა გაანადგუროს ჩვენი უჯრედი. ანუ სხვა უჯრედი კი არის ჩვენი დაინფიცირებული უჯრედი, ანუ დაზიანებული უჯრედი გამ ამიტომ იმუნური სისტემისთვის არის ორი სტრატეგიული გზა ძირითადად. თუმცა ძალიან ბევრი მექანიზმია და ძალიან რო ჩავშლით ძალიან ბევრი ნიუანსებია. უბრალოდ არის სტრატეგიულად ორი. ერთი როცა იბრძვის სხვას, ანუ ბაქტერიას, რომელიც არის ჩვენი უჯრედის გარეთ და მეორე როცა იბრძვის ვირუსით ინფიცირებულ მაგალითად უჯრედს, ჩვენსავე საკუთარ უჯრედს. კი ბატონო, ანუ ერთი არის, როდესაც თვითონ უშუალოდ ობიექტ, ანუ რაღაც შემოსულ იმას ვებძვით და მეორე როდესაც დაინფიცირებს. მაგალითად ბაქტერიას ებრძვის, მაგალითად სტრეპტოკოქს ებრძვის, ან რაღაც სტაფილოკოქს ბაქტერიას, რომელიც ჩვენ საკუთრებში არ არის შეჭრილი, უბრალოდ ეს სტრეპტოკოკი მაგალითად შემოგვიშალოთ არის ფში და იწყებს გამრავლებას და გამრავლების შედეგად წარმოქმნის ტოქსინებს. და ეს ტოქსინები ჩვენს უჯრედებს აზიანებს. და აი ამას ებრძვის ჩვენი იმუნური სისტემა, ისე რომ ანადგურებს ისე, რომ ჩვენს უჯრედებს საერთოდ არ ეხება. ამიტომ სტრატეგიულად ახლა რო აღწეროთ, მაგალითად კანი დაზიანდა შეჭრა ბაქტერია, ხო? და კანის შედეგად ინფიცირება რა ხდება? კანში არსებობს ეგრეთ წოდებული თანდაყოლილი იმუნიტეტის უჯრედები, რომლებიც ახორციელებენ ფაგოციტოს, ერთ-ერთი არის დენდრიტული უჯრედების ეკრანია, წარმოადგენელი ან მაკროფაგები, ქსოვილური მაკროფაგები, ორივე ახორციელებს ფაგოციტოს, შთან გავს ამ შეჭრილ, თქვათ, პათოგენს. როგორც ამოფოსის პირველ რიგში ახდენს მის ფაგოციტირებას, თუ მოინელა, ანუ მაგალითისთვის რომ თქვა თქო კანი გაგიჭრია როდესაც მე გინახია, პირველად ვითარდება ანტიბიოტიკი რეაქცია, სიცივლე, შეშუპება, თქვა და მე როცა ჩაცხდება, თუ ეს ძალიან პატარა განაკაცრია, ამ შემთხვევაში შეძენილი იმუნიტეტი არ გააქტიურდება. საკმარისი არის, რა ვთქვი, მაკროფაგმა შთანთქა, ფაგოციტოზი მოახდინა, ნეიტროფილები გადმოვიდა კოციცხლიდან შეშუპება მოხდა პლაზმიდან კომპლემენტის სისტემა გადმოვიდა, ჩართულ ანტიბიოტიკ რეაქცია აღადგინეს დაზიანებული ადგილი და დამთავრდა. ანუ არ მოხდა ასე ვთქვათ იმუნიზირება. ანუ მეხსიერებაში არ შეჭდა ყველა. ეგრეთ რომ იყო მცირე დაზიანება. მაგრამ თუ არის ისეთი რომ დაზიანება საკმარისად ბაქტერიებს რაოდენობა კონცენტრაციაზე მეტია, რასაკეთებს ჩვენი იმუნური სისტემა? მაკროფაგები უკვე და წაიღებენ, ანუ გზადაგზა ესე ვთქვათ, იწყებენ სპეციალური ციტოკინების სინთეზს და იმის დამიხედვითაც ახსენებენ ზემოთ, რომ როგორი ტიპის არის დაზიანება, ამას სპეციალურ რეცეპტორებით გამოიჩნობენ, წაიღებენ პერიფერიულ ორგანოებში და იქ წარუდგენენ ტელიმფოციტებს. ტელიმფოციტები არის მთავარი, ეძახიან ხოლმე ინგლისურ ლიტერატურაში, როგორც დირიჟორები ორკესტრის. ანუ აი უფრო ეგრეთ ენით რო ავხნათ ალბათ ჯობია, იმიტომ რომ შეიძლება მსვენებმა ეს სიტყვები სიტყვაზე არ იცოდეს და უფრო რაღაც რო შევადაროთ. დირიჟორები, მაგალითად ორკესტრის დირიჟორები, ან მეორეს რო მევადარებ მაგალითად თავდაცვის სამინისტროს შეხვედრებს სისტემას, ფაქტიურად პირველი პირი. რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს რა უნდა გაკეთდეს. ამიტომ არის ესეთი სიტუაცია, რომ ტელიმფოციტების გააქტიურება შეჭერდება ეს უჯრედი, რომელიც პირველი შეხვდა ბაქტერიას, მაგალითისთვის მაკროფაგიან დენდრიტულ უჯრედს. რომელსაც მეორეს გარდა იმისა, რომ ფაგოციტოზის უნარი გააჩნია, მას აქვს ეგრეთ შეება ანტიგენის წარმოქმნის უნარი. და ეს რას ნიშნავს, ანუ? აი ეს ნიშნავს იმას, რომ ის ფაგოციტოზის გზით, როცა ბაქტერია გაანადგურა, იქედან გარკვეული ბაქტერიას ხომ აქვს ეს ხომ მართალია, ეს უკარეტო უჯრედი. პროკარიოტია, მაგრამ მას უგაჩნია თავისი დნმ, გააჩნია თავისი ცილა, გააჩნია თავისი სტრუქტურა, მემბრანული, ხო? აი იქიდან გარკვეული ნაწილი, ანტიგენური ნაწილი, რომელიც არის ანტიგენური სტრუქტურის მქონე, ანუ უცხო ინფორმაციის მატარებელი, იქიდან გარკვეულად იჭრება ეს ანტიგენები და ხდება მისი წარდგენა ტელიმფოციტებისთვის, რომ ტელიმფოციტებმა დაიწყონ გააქტიურება. კი
კი ბატონო. ხო, ეს ცოტა რთული პროცესია, ესე მარტივად არ ხდება, მაგრამ ასე შეხედებითთვის რო თქვა, ტელიმფოციტები რამდენადაც არიან მაღალი თანამდებობაზე მყოფნი, თუ პირველი პირები, თუ დირიჟორები, როგორც ჩვენ ვიტესი აღვიქვათ, მისი გააქტიურება არ არის სასურველი ნებისმიერ ანტიგენზე, რადგან ნებისმიერი ანტიგენი შეიძლება გავდეს საკუთარ ანტიგენს და შემდგომში აუტოიმუნური პროცესები ჩავდოთ ზედმეტად. ამიტომ რეალობაში არის ეს ქვედა რგოლი, რომელიც დაამუშავებს ამ ინფორმაციას, ანუ დაამუშავებს ანტიგენს, ესე ვთქვათ, ანტიგენის შესახებ ინფორმაციას უკვე დაამუშავებულ ინფორმაციას ტელიმფოციტებს და არის თუ არა ეს ნამდვილად უწყო, ნამდვილად საშიში და მასთან უნდა იყოს თუ არა რეაგირება. აი ეს რა არის? სვენახშევა ინტერესებს მაგალითად, აი თვითონ განადგურება როგორ ხდება, აი ძალიან მარტივენაზე თუ შეგვიძლია რომ ავხსნათ, ანუ აი განადგურება, აი შემდგომ სქემა ხო ასე არის, ეხა გააქტიურდა ტელიმფოციტი, ხო? აქედან იქედან გამომდინარე როგორი ტიპის გვჭირდება რეაქცია. მაგალითისთვის ორ ძირითა ტიპზე, ხა ძალიან ბევრი ისენია ნიუანსები, მაგრამ ორ ძირითა ტიპზე როგორც დავიყვანეთ, ხო? უკვე უჯრედ გარეთ დაზიანება და უჯრედ შიდა. თუ ჩვენ გვაქვს ისეთი დაზიანება, რომ ანტისხეულები გვჭირდება, ანუ ეს არის უჯრედ გარე. ანტისხეულები ძალიან კარგად ანეიტრალებენ აი ამ ცილებს და ხელს უშლიან შემდგომში ბაქტერიების ინვაზიას, ანტოქსინების წარმოქმნას და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ტელიმფოციტი ახდენს ბელიმფოციტის გააქტიურებას და ბელიმფოციტი უკვე გარდაიქმნება ისეთ უჯრედად, რომელიც ასინთეზებს ანტისხეულებს. ეს ერთი. და ანტისხეულების სისხლის მიმოქცევის სისტემით გამოდიან თქვა იმ კერაში, სადაც ეს დაზიანება დაიწყო, როდესაც ვეძახით ანთების კერას. კი, კი, და უბრალოდ აი როგორ გადმოსვლის შემდეგ რა ხდება, ანუ აი წარმოვიდინოთ რაღაც რომ გავაპირონულოთ. ხო, აი ანტისხეულები რო გადმოდიან, ანტისხეულების შემდგომში უკავშირდებიან, თქვა, ამ ბაქტერიის ზედაპირზე არსებულ ანტიგენს და მას ანეიტრალებენ. სიტყვა ანეიტრალება ნიშნავს იმას, რომ რახან ეს ანტიგენი ანტისხეულს და უკავშირდება დაუკავშირდება ანტიგენს, ეს ანტიგენი უკვე აღარ დაუკავშირდება ვერჩვენებს და აღარც გამრავლდება. ავტომატურად ირთვება ის მექანიზმები, რომლებიც მას მოაცილებენ ციკულაციიდან. ანუ დაიღუპება ეს ბაქტერია, განეიტრალდება. ბაქტერია როცა მრავლდება, სინთეზირებს ტოქსინს და ტოქსინის განეიტრალება ერთადერთ ხდება ანტისხეულებით. სხვათა შორის აი ძალიან მარტივი მაგალითი არის სტაფილოკოკური ინფექცია, როცა ვითარდება და ეს ტოქსინები ძალიან დიდი რაოდენობით წარმოიქმნებიან, ერთადერთი ყველაზე კარგი გზა მისი კურნალობის არის ანტისხეულების ინტრავენური ანტისხეულების გადასხმა, რომელიც უშუალოდ უკავშირდება ტოქსინებს. უბრალოდ აღარაზრდებს ახლობას, რომ სხვას დაუკავშირდეს, შემდეგ უფრო ციркуляციდან მისი მოშორება კომპონენტის საშუალებით. ეს არის ერთი. ახლა მეორე, რაც თქვი მეორე სტრატეგიაა, ასე ვთქვათ, არის ვირუსული დაზიანება. ამ შემთხვევაში ვირუსი დაზიანებული არის ჩვენი უჯრედი. და ხდება ამ დროს. ამ დროს ტელიმფოციტი გააქტიურდა, ყურება, რომელიც ჩვენი მეუჯრედია, მაგრამ დაზიანებული შიგნიდან, იმიტომ რომ ის არის წყარო ვირუსის. კი. ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, სხვა სქემით მოქმედებს ორი ძირითადი მოქმედება: ანტისხეულების სინთეზი და კულეელი უჯრედების გააქტიურება. კი ბატონო, და ამ ბრძოლაში ძალიან ბევრი უჯრედი თვითონ იღუპება, ხო? თუმცა ამას ჩვენი ორგანიზმი მუდმივად აწარმოებს ამ დამცავ უჯრედებს, ხო, იმუნიტეტის მხრივ, ანუ თვითონ რა თქმა უნდა სიცოცხლის ხანგრძლივობა გააჩნია, მაგრამ მუდმივად აწარმოებს, მუდმივად ხდება მისი დიფერენცირება, გადადის პერიფერიაზე, როგორც უკვე თქვით, და კიდევ ერთი ნიუანსი, მეხსიერების უჯრედებად გარდაიქმნებიან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. კი ბატონო. თვითონ როდესაც სიტყვაზე ის არის საინტერესო, რა დროს ხდება, როდესაც ჩვენს ორგანიზმში შემოსული ესე ვთქვათ ეს მიკრობები უპირატესობას მიიღებენ და იმარჯვებენ, ხო, რაღაც დონეზე, ან როდესაც უჭირს ჩვენს იმუნიტეტს, აი ეს რა დროს ხდება, ეს თუ საუბრობთ სიტყვაზე ჯანმრთელი იმუნიტეტზე. სწორი კითხვაა. ჩვენ იმუნიტეტს, ანუ ჩვენ როცა კლინიკურად უკვე ზოგიერთ ადამიანს ძალიან ბევრ ფაქტორზე დამოკიდებული იმუნური სისტემის მოქმედება. რა თქმა უნდა, დამოკიდებული არის გარკვეულწილად ისე ვთქვათ ასაკზე, მაგრამ უმეტესწილად გენეტიკაზეც, ანუ იმუნური სისტემა როგორი გვაქვს. გენეტიკურად ინდივიდუალურია, ხო? ზოგიერთისთვის ძალიან ძლიერია, ზოგისთვის ვერ არის ესეთი ძლიერი და პლუს ამას დამოკიდებული არის იმაზე, ვირუსით ინფიცირების საწყის დოზაზე. იმუნური პასუხი არის დოზა დამოკიდებული. თუ აქ ერთი ნიუანსია, არ მინდა რომ ძალიან ხარვად ჩავიდე, მაგრამ ერთი ნიუანსია, თითოეული უჯრედი, რომელიც თითოეული უჯრედი გამოიჭრებს თითო სპეციფიკურობას.
ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან სპეციფიკური იმუნური სისტემა, ეს ნიშნავს, რომ მე მაგალითისთვის ნებისმიერ ვირუსს ვაკავებ, თუნდაც ეს კორონა ვირუსი და გააჩნია რაღაც გარკვეული ცილა, ხო, ანტიგენი. ცილა. მის მიმართ ჩვენ ორგანიზმში, რა თქმა უნდა, გავაჩნია ლიმფოციტი, რომელიც მას გამოიწვევს. კი ბატონო. მაგრამ ეს პირველ რიგში გვჭირდება, რომ გამრავლდეს. ანუ არ გაგვაჩნია რაღაცა დიდი ოდენობით პირველ ეტაპზე. საჭირო არის ამ ლიმფოციტის გამრავლება, გააქტიურებას მოყვება იმ სპეციფიკურობის ლიმფოციტების გამრავლება, რომლის მიმართაც გარკვეული ვირუსის მიმართ. მაგალითად, კორონას საწინააღმდეგო ლიმფოციტები, ესე რომ ვთქვათ. აჰა. და ამას ხო დრო ჭირდება. აჰა. აი, სწორედ ამაში ჩამორჩება, თუ ადამიანი თავიდანვე ძალიან მაღალი დოზით იქნება ინფიცირებული. აჰა. მას ჭირდება იმუნურ სისტემას ჭირდება, ასე ვთქვათ, წარმარება არ არის ეს, მაგრამ დრო ჭირდება. აი, ეხლა შეკითხვა გამიჩნდა, ესე იგი, ანუ საუბარი არის იმაზე, რა დონეზე არის ადამიანი ინფიცირებული. ანუ მაგალითად, თუ არის რაღაც ერთი და იგივე ვირუსი, სიტყვაზე შეიძლება ადამიანი ამ ვირუსით უფრო მასშტაბურად იყოს ინფიცირებული და ამ შემთხვევაში უჭირს იმუნი და შეიძლება ნაკლებად იყოს ინფიცირებული. ხო, რაღაც ისეთ იმაზე საუბრობთ? აი, ჭიდ როგორ არის, მაგალითად, თქვენ ხართ, აი, სამზივა, ცალ-ცალკე ერთმანეთთან არანაირ შეხება არ აქვს და ვსივართ ჩვენთვის, ხო? ანუ ჩვენთან, ჩემთან და მე თქვენ ვირუსის რაოდენობა არ არის, მაგრამ ჩვენ თუ ვართ ექიმი და სპეციალურად ბოქში ვართ, სადაც ან სადღაც ისე დაწესებულებაში, რომ ავადმყოფი გვისის. პირდაპირ. ის აფქოს, თქვა, დიდი, არა, ეს არ ეხება კონკრეტულად რომელიმე ვირუსს, ნებისმიერ სიტუაციაში. ის, თქვა, დიდი რაოდენობით ბაქტერიას აფქოს, მე ჩავისუნთქე თავიდანვე დიდი რაოდენობით. აი ამას გულს. აჰა. დოზა დამოკიდებულია. თუ მე ჩავისურთე თავიდან ცოტა რაოდენობით, ის სანამ მოასრებს გამრავლებას და საერთოდ იმუნურ სისტემაში უჯრედები ხედავენ იმ ანტიგენებს, რომელიც გარკვეულ ზურგს აღწევს. მანამდე ის ვერ ხედავს. ბაქტერიებსაც ჭირდება რაღაც, ახლა ერთ ბაქტერიას და ორ ბაქტერიას ის ვერ დაინახავს. დაჭირდება რაღაცა ზურგზე ასვლა, ანუ გამრავლების შემდეგ რაღაცა რაოდენობის მიღწევა ჩემს ორგანიზმში. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თუ თავიდანვე ძალიან ბევრი ჩავისუნთქე, ეს ბაქტერიები ძალიან სწრაფად გამრავლდებიან. აჰა. კი ბატონო, ადა უკვე ვეღარ ეწევა იმუნური სისტემა, ან თავდასხმა უფრო სწრაფია. ეწევა, მაგრამ დაავადება ვლინდება კლინიკურად, შეიძლება გამოვლინდეს ძალიან ისეთი, უფრო არ იქნება უფრო მსუბუქი. თავიდანვე თუ კი იმუნური სისტემა დაასწრებს უფრო სწრაფად გამრავლება, გვხვდებით, რომ უფრო ნაკლები იქნება კლინიკური სურათი. ანუ უფრო სწრაფად იქნება კლინიკური სურათი. და როცა ის ვერ დაეწევა უკვე ამ სიჩქარეში, მაშინ არის რომ მაგრამ აი დააკვირდით დაავადება. გრიპის ვირუსი ვაუღოთ 3-დან 5 დღემდეა ნორმალურ სიტუაციაში თქვა. აი 3-5 დღე ეჭirdება იმუნურ სისტემას, რომ ის წონასწორობა აღადგინოს და შემდგომში თავისით ხდება ნორმალურ სიტუაციაში უკვე მიმართულებით უკვე ადამიანი გამოიყენება თავის. კი ბატონო. ანუ ესე იგი 5 დღე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჭირდება ამ პროცესისთვის, რომ იმუნიტეტმა ესე ვთქვათ, ანუ ეს შემოჭრილი მტერი, ესე ვთქვათ, ნეონა განდევნოს და ყველფერი გაასუფთავოს, ხო, რაღაც. ანუ როგორი სიტუაციაა, იცი, ჯერ ხომ უნდა გაიცნოს ვინ არის. აჰა. აი, ძალიან საინტერესო და მაგარი პროცესებია ზოგადად. ანუ ძალიან საინტერესო პროცესებია და დაართული. ხა ნახეთ, რომ შემოიჭრა ვიღაც, ესე რომ თქვა, მტერი. ნამდვილად მტერი თუ არა, არის თუ არა, ხო ჭირდება გამოცნობა. ეს მთელი რეცეპტორული ლიგანდური სისტემა, ანუ რეცეპტორი და უკავშირდება, აი, კლინესი არ არის ჩარტული, ჩვენ საუბრობთ. კი ბატონო. ეს სიგნალების გადაცემა ზუსტად ეს უჯრედებსაა. ჯერ უნდა გამოიცნოს, გადაამუშავოს ეს ინფორმაცია და შემდგომში там до мохтос классифицирება როგორი ტიპის დაზიანება და დაიწყოს მოქმედება. ძალიან საინტერესოა, ძალიან ძალიან კომპლექსური მექანიზმია რეალურად რა ეს ყველაფერი. ანუ არ არის ესეთი მართავდაცით. არის ეს მარტივი ისინი შეგვიძლია რაღაცები ნახოთ არის ხოლმე მარტივი ასაცნელად და მაგალითად სტუდენტებს ეს მარტივად ისინი ხოლმე მაგრამ ზოგადად საკმაოდ რთული პროცესებია. რა თქმა უნდა. აი თქვენ ახსენეთ იქ გრიპი ახსენეთ, ჩვეულებრივი გაცილების ვირუსი ახსენეთ, ხო, რაც ეგეც წოდებული და აი მაგ როეს ძალიან საინტერესოა. აი მაგალითად მე მყავს მეგობარი, რომელიც ხშირად ცივდება, ანუ ხშირად ემართება ეს გაცილების ვირუსი რა, ანუ ხშირად საკმაოდ, ანუ თუმცა ისე არაფერი არ აწუხებს. ხშირად ხშირადში რას გულისხმობ? აი გეტყვით ეხლავე, ანუ აი ისე არაფერი არ აწუხებს, თითქოს აი რო თქვა რომ რამე სისუსტე აქვს ან სხვა მხრივი. თუმცა შეიძლება მაგალითად აი რა თვეში ერთხელ მაგალითად იყოს ეგრეთ წოდებული გაციებული რა.
როცა ეხა მე მაგალითად დიახ, მე მაგალითად არ მახსოვს მართალი გითხრათ ბოლოს როდის ვიყავი იგივენაირად, იმიტომ რომ ეს რაც მითუმეტეს ეს რაც კორონავირუს გავრცელდა, ყველა პირბადეს ვიყენებთ და ასე შეგეთ მეტნაკლებად დისტანცია ყველაფერი, მართლა არ მქონია ესეთი შემთხვევა. და აი ჩემ მეგობარს მაგალითად და რომელიც ვსაუბრობ, ეს თვეში ერთხელ ემართება ხოლმე და სულ ეუბნები ხოლმე რომ მიხედეთ ხო იმუნიტეტს. და ეს როგორ შეგვიძლია შევს, რა შეიძლება ხდებოდეს მის შემთხვევაში, ეს თუ შეგვიძლია. ეხლა არის ესეთი სიტუაცია. დიახ. ცით რა არის თუ როცა საუბრობთ ყოველთვის ეუბნებით რომ თუ კი ასე ვთქვათ, გაციება იქნება თუ განმეორებითი ბაქტერიული ინფექციები წელიწადში მაგალითად 6-8 ჯერ მეტად ჩანს, ანუ კომპლექტ თვეში ერთხელ. ეს უკვე მაინც იმუნური სისტემის შესამოწმებელი. შემოწმებაში გულისხმება, რომ თუ ვირუსული ინფექციებია, უნდა დადგინდეს თქვათ ტელიფოციტები და ბილიმფოციტები და ანუ სისხლისსაღვთო სურათში რაოდენობა უნდა დადგინდეს ამ უჯრედების. ამ უჯრედების რაოდენობა უნდა ნაკლებობა შეიძლება იყოს, ხო, ასე შემთხვევაში შეიძლება იყოს ნაკლებობა, ანუ იმუნოდეფიციტისკენ იყოს გადახრა და არის პირველ რიგში ფაქტობა მაინც ბაქტერიული ინფექციები თუ არის ანტისხეულების რაოდენობა, მაგალითად რაც არის ამ ჩამოთვლილი ახლა მიკროსკოპის ტიპის არის ანტისხეულები, აი ამ ანტისხეულების რაოდენობა ყველაზე ხშირი პოპულაციაში ხაი რა არის, იცით? მაგალითად, ცნობილი ესეთი ფაქტი, რომ 700-დან ერთ ადამიანში არსებობს იმუნოგლობული A, ანუ AS დეფიციტი და ეს იმუნოგლობული A იცავს სწორედ ლორწოვანს. და ასეთი ადამიანები, ვისაც ეს დეფიციტი აქვს, ხშირად ავადდებიან სწორედ ამ ვირუსებით. იმიტომ რომ ლორწოვანს იცავს და ლორწოვანით არის ამოფენილი ფილტვებიც, პირისპირთან ვირუსებში ძირითადად შედის, რაც შეიძლება სუბუკაციების რინოვირუსები და ასე შემდეგ სხვა ვირუსები რაც არის. და ამიტომ ყველაზე ხშირია იმუნოდეფიციტი ეს არის, თუმცა სხვა რამეში ეს არ ვლინდება, იმიტომ რომ სხვა მაგალითად სხვა ანტისხეული მას აქვს ნორმაში. შესაძლებელია ესეთი რაღაცა კონდეს. მე ახლა თქვენს მეგობარზე არ უშვებ, მაგრამ ზოგადად უნდა ამიტომ შემოწმდეს. როცა ძალიან ხშირია ავადობა 6-8 ჯერ მეტი, მოძირთან წელიწადში 8 ჯერზე მეტი რო ხდება, ხო? ხო, წელიწადში 8 ჯერთან ერთი და იგივე რაღაცა. ეს უკვე მიგანიშნებს, რომ იმუნოსისტემაში რაღაცა პრობლემა არსებობს. ეს პრობლემები სხვადასხვა გზითაც შეიძლება გადაიჭრა. შეიძლება არ იყოს ცოტა კლასიკური იმუნოდეფიციტი, მაგაზე აღვსაუბრობ. შესაძლებელია რაღაც გარკვეული ცოტა ისეთი იყოს, რომელიმე გული რაღაც კარგად მუშაობდეს და სხვადასხვა მეთოდები არსებობს, რა თქმა უნდა, იმუნომოდულატორები, რეგულატორები, სტიმულატორები, ნივთიერებები, რომელიც აძლიერებს იმუნოსისტემას, მაგრამ არავის ისეთი პირდაპირ რჩევა სხვა სპეციალური ნივთიერების არ აქვს, პროფ შესაძლებელია კვების პრობლემაც იყოს. ანუ კვება ერთადერთი, რომელიც პირდაპირ სისტემაზე მოქმედებს, კვება არის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმუნური სისტემის, გეტყვით რატომ, ცილოვანი, ყველაფერი ეს ვერაც ჩამოთვალე, რაც იმუნური სისტემა ერთმანეთს უკავშირდება, რა თქვი, ციტოკინები, რეცეპტორები, ანუ ყველა არის ცილოვანი. ან ყველა არის ცილოვანი ბუნების ნიშანს, რომ ყველა არის ცილა. და თუ ადამიანი მაგალითად დიეტაზია და არ ჭამს საერთოდ ცილოვან პროდუქციას, შესაძლებელია იგივე შედეგი დაუდგეს. ამ ჩემში მეგობრის შემთხვევაში ცილას კი ჭამს ბევრს, მაგრამ ფაქტია, რომ შეიძლება ცილას ჭამს, მაგრამ კიდევ მეორეცა მიკრო და მაკრო ელემენტები, იმუნოსისტემას ან კომპლემენტის სისტემას, რასაც თქვი, ნებისმიერ ამ რეაქციას შეიძლება მაგალითად თუთია. დღესთვის ძალიან ასე ჭალებში რომ ვთქვათ მოდაშია თუთიას იწებს ყველა და სინამდვილეში მაგიტომ იწებს თუთიას ყველა, რომ ყველასაკვე პროდუქტებში ვერ იღებენ იმ რაოდენობით თუთიას და თუთიის გარშე არც ერთი ფაქტორად იმუნური რეაქცია არ მიდის. აი ესეთი ნიუანსები არსებობს. აი ეს რანაც საინტერესო შეიძლება იყოს ხა ჩვენ რაზე ვცაუბრებთ, იმიტომ რომ გინდა თქვა რომ თქვით, ანუ იმდენად მრავალფეროვანი ამხრივად ეს როგორც მე ხა გავიგე, რომ ანუ შეიძლება სიტყვაზე კონკრეტულად ერთ მომენტ იყოს სიტყვაზე ეგრეთ წოდებული გაციება გაწუხებდეს. თუმცა სხვა რაღაცებში ეს არ გამოიხატებოდეს და იყოს ზუსტად ამ კუთხით მისახედი, ხო, რაღაც და ანუ ეს შეიძლება ბევრნაირ რაღაცებში იყოს გამოხატული, ხო, კონკრეტული სხვადასხვა
დაავადებების სიხშირე და ასე შემდეგ. რამდენად სახიფათოა, არ ვიცი ეს ტერმინი სწორია თუ არა, რამდენად არის მალე მისახედი ესეთი რაღაცები. აი, გინდა თქვენ ახსნათ ისე ერთი მაგალითად რომ ამოვიდეთ, როდესაც ადამიანი წელიწადში სიტყვაზე 8ჯერ და 9ჯერ ცოტა მეჯერ ციუდება. რამდენად არის ხოლმე ესეთი რაღაცები მალევე მისახედი? Who are you? So I'm not each other. I'm not a situation. It's immunodeficit. So got that term immunodeficit. And it's not so much, but our goal is immunodeficit. Yes. Yes. It's not so much, Magalitis to his. She says a little condescend. It's always deficit, gradually deficit, or my savings loaded some and the scope is deficit. That's the shame. I grab a kind of head origin the tipisari. Ari, Irvella, the Romalitari, genetic. გამპირობებული პირველად იმუნოდეფიციტი და მეორად იმუნოდეფიციტი, რომელიც არის დამოკიდებული, ანუ ვლინდება წამლების, საკვების და სხვა ნივთიერებების ზემოქმედების შედეგად. ანუ ეხლა წეღან რაც ვახსენეთ, ჩვენ ვახსენეთ, რომ მაგალითისთვის თქვა თუთიის ნაკლებობამ შეიძლება მივიღოთ იმუნოდეფიციტი კანოტიატის. პირველად იმუნოდეფიციტები ვლინდება დაბადებიდან. Да, амитом, раткнунда ძალიან საყურადღებოა გენეტიკურია და უკვე თავიდანვე ჩასეს. Да. Просто иммунодефицитები, потому что артули генетикური дефектებიც ვითარდება ამასთან ერთად და შეიძლება სიცოცხლის საშიში იყოს და ასე შემდეგ. მეორე иммунодефицитები ხა ასაკთან ერთად иммунодефицитება განსხვავებულ ცვლილებებს. არ ითვლება რომ რეალობაში ძალიან ქვეითდება თქვათ, მაგრამ მაინც ასაკთან ერთად ქვეითდება ეგრეთ წოდებული. ანუ ერთი ტერმინი მაინც უნდა თქვა, ეს არის გულუბრყვილო ლიმფოციტები. გულუბრყვილო ლიმფოციტები ნიშნავს ის ლიმფოციტები, რომლებიც პირველად ხვდებიან ანტიგენს და შემდგომში არის მეხსიერების უჯრედები, ხო? რომელიც მას უკვე იცის. და ასაკთან ერთად ჩვენს ორგანიზმში გულუბრყვილოები მატულობს ალბათ. გულობ არა, გულუბრყვილო კლებულობს, იმიტომ რომ უკვე იწურება მარაგივით. აი, ძალიან ცუდი რაღაცა შეიძლება გამომდეს ახლა შედარება, მაგრამ რაღაც არსებობს ეგრეთ წოდებული იმუნოლოგიური ისტორია, ესეთი ტერმინიც არის ახალი. იმუნოლოგიური ისტორია, რომ ჩემს ორგანიზმს გავლილი აქვს, თქვათ, თუ ადამიანი არის, თქვათ 100 წლის, ესე რომ წამოვიდგინოთ, ჯანმრთელია. მაგრამ მან ხო გარკვეული დაავადებები გადაიტანა, გარკვეული ვაქცინაციები ჩაუტარდა ასე შემდეგ და ადამიანის ორგანიზმში უკვე გულუბრყვილო, ანუ ის, რომელსაც შეუძლია უკვე სხვა ახალ ანტიგენს შეხვდეს, მცირდება. რაოდენობა. რაოდენობა კი არ მცირდება, ანუ სპექტრი მცირდება, ასე რომ ვთქვა და არის უფრო მეტად გაჯერებული მეხსიერების უჯრედებით. აქედან გამომდინარე, სწორედ ერთი ასპექტი ისიც, რომ მაგალითისთვის ვაქცინაცია საკომო პოპულაციაში არ არის ასე ვთქვა, როგორ აღნიშნოთ ის. საკომო პოპულაციას უჭირს ვაქცინაციაზე პასუხი. იმიტომ რომ რეალობა შეიძლება რთულად ექვემდებარება ვაქცინაციებს, ასე რომ ვთქვა, ანუ პასუხი, პასუხი რთულად მიიღება. Aha. Და სწორედ ეს სხვადასხვა ფაქტორები, ასაკი, გენეტიკა, კვების სტილი, ცხოვრების სტილი, ამას სტილში გულისხმობ, თქვათ, ყველაფერს თამბაქოს მოხმარებიდან დაწყებული, სხვადასხვა წამლების მოხმარებიდან დაწყებული, ნებისმიერი, ეს ყველაფერი მოქმედებს. დიახ. და საბოლოო ჯამში შეიძლება მივიღოთ მაგალითისთვის, ახლა მარტო ამაზე არ არის, ჩვეულებრივი სტანდარტული სტეროიდები, რომელიც მიიღება სხვადასხვა დაავადების დროს, ეს ძალიან აქვეითებს იმუნურ პასუხს. კი ბატონო. და ამიტომ ვითარდება ეგრეთ წოდებული მეორადი იმუნოდეფიციტი. აი, თქვენ ახსენეთ ხო კვების ფაქტორი, თამბაქოც ახსენეთ, ხო და როგორ არის, ანუ აი რა შეგვიძლია ვთქვა თამხრივ გივე კვებაზე კონკრეტულად, თუ არის რამე ისეთი საკვები კიდე, რაც უშუალოდ არის დაკავშირებული, რომ მისი ჭარბად მოხმარება შეიძლება იყოს იმუნიტეტს აზიანებდეს. ან თამბაქოს ფაქტორის შეგვიძლია ცოტა ჩავშალოთ, რამდენად მავნებელია ის იგივე ალკოჰოლის ფაქტორიც, მე ვიცი რომ ერთ-ერთი საერთო ჯამში, საბოლოო ჯამში და პრინციპში იმას მავნებელი არის ალბათ ყველაფერი რაც არის არაზომიერი. თუმცა ვიცი რომ ძილის ფაქტორია კი ძალიან მნიშვნელოვანი იმუნიტეტისთვის. თქმა უნდა, ეს ძილის ფაქტორი რატომ არის მნიშვნელოვანი? ძილის ფაქტორი არის დამოკიდებული თუ ადამიანი ძილოა, მე სტრესი ვითარდება, სტრესის დროს წარმოიქმნება ჩვენი ორგანიზმში არსებული სტეროიდი.
რომელიც ძგუნავს იმუნურ პასუხს. აი მაგ ერთ მაგალითს გეტყვით, რომელიც ძალიან საინტერესოა და ყოველ შაბათ გასაგები იქნება. სატარებული იქნება კვლევა სტუდენტებში, ჩვენთან არის თქმა. მოწვეჭი სტუდენტები, როცა გამოსცა საბარები აი პერიოდში. სუდი იმუნიტეტი კონდა თალბათ. იმუნიტეტი კონდა დაქვეითებული, იმიტომ რომ სტრესულ სიტუაციაში კორტიკოსტეროიდები მატულობდა, იმუნიტეტი იყო დაქვეითებული და ასე სტუდენტებს აღმოაჩინა ტუბერკულოზის გამოჩარების დიდი შანსი. მო. ანუ ნახეთ როგორ მოხდეთ პარასკუტეს. კი. და მოკლედ შევჭამ ისე რომ ვთქვა, ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც და იგივე არის ძილზეც, როცა არ ძინავს ადამიანს სტრესიას ორგანიზმისთვის, სტრესი იწვევს იმ ჰორმონების წარმოქმნას, რომელიც იმუნურ სისტემას კუნას და შემდგომში უნებრივად იძრგუნება ჩვენი იმუნური სისტემა და მიმღებელი ხდება სხვადასხვა ბაქტერიების თუ ვირუსების მიერ. და ნუ პრო მარტივად მოწყვლადი ხდება, ხო? ხო, აიგივე ეს ალკოჰოლის და აიგივე თამბაქოს შემთხვევაში იგივე სიტუაცია ალკოჰოლის შემთხვევაში, ხო, მაგალითად წითელი ღვინო რომელიც შეიძლება რეზვერატორს არის ეს ნიეთიერება პირიქით იცვლება რომ იმუნურ სისტემაში ძალიან კარგია, მაგრამ თუ ადგები და ამჯერადაც ძალიან დიდი რაოდენობით დავლეთ, ის არ არის საკმაოდ. ასევე არის სხვა შემთხვევაში. კი ბატონო. თამბაქოზე არის ის რომ თამბაქო ზოგადად თქვათ ეს უკვე დადგენილია რომ ნამდვილად ეს ნიეთიერება შეიცავს კანცეროგენებს. და ამიტომ არანაირად შეიძლება მცირე დოზით არის ეს მაგის მცირე დოზა ჯერჯერ გამზე გამოსაზროს, მაგრამ ზოგადად მაგნიტელია. ასევე რაღაც თქვა რაღაც კონკრეტული წამლები. ხა ისევე არის, ცეთრა არის იმუნური სისტემა ძალიან არის კავშირში ენდოკრინულ სისტემასთან, ან ჰორმონებთან, რაც თქვი, და ძალიან არის კავშირი ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან. ეს სამი სისტემა ერთმანეთთან ფაქტორად გადახლართულად არეგულირებენ მთელი ორგანიზმის ნორმალურ ფუნქციონირებას. ციტოკინები, რომლებიც წარმოიქმნება, თქვათ, აი ძალიან მარტივია, როცა ადამიანი ამათ ხდება, გვაქვს სიცხე პირველ, ხო? სიცხე არის ინტერლეიკინი, ანუ ციტოკინის პირველი იმუნური სისტემის შედეგად წარმოქმნილი პირველი ციტოკინის, რომელიც მოქმედებს ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე და იწვევს ცენტრალურად სიცხეს გამოტანას. რომ ეს სიცხე არის იმისთვის, რომ ვირუსის ცილები იმ ტემპერატურაზე მოხდეს მისი დენატურირება და ასე შემდეგ. ანუ პირველი ბრძოლის ნაღი ეს არის. და სწორედ აქეთ მომდინარე, როცა ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე მოქმედებს პასუხის შედეგად სამხრეთ ციტოკინის შემდგომში იწვევს ცენტრალურად თქვათ რაღაც ქმედებას. შემდგომში ეს ისევ მოქმედებს ჰორმონებს. ჰორმონები მოქმედებს იმუნურ სისტემაზე, ეს წრე იკვრება. ამიტომ არის ნებისმიერი რაც გარიდან ფაქტორია ჩვენი, საკვები იქნება, ალკოჰოლი იქნება, თუ თამბაქო იქნება, თუ თუნდაც ქცევის წესი. ანუ ქცევის წესში გულისხმობა მაგალითად უმოძრაობა საერთოდ. კი ბატონო. ანუ ვარჯიში გაცილებთ უკეთესია, თუმცა ეს ვარჯიში არ უნდა იყოს ზედმეტი და ძალიან დამაზიანებელი, იმიტომ რომ კარგო უწილად სპორტსმენები რომელსაც ძალიან ძლიერი სტილი აქვს და ხო, ეგეც გამიგია, რომ შესაძაც დიდი ფიზიკური დატვირთვა ხდება, ამ დროს არის უკვე იმუნიტეტის შესუსტებული ამ პერიოდში, კი. რაც შესუსტებული შეიძლება ვთქვათ, მაგრამ აი ძალიან ძლიერი დატვირთვის შედეგად მე შეובה ორგანიზმი ვთქვათ, გამოვიდა სპორტიდან და ყველაფერს აქვს თავისი სხვა. მე ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ყველაფერს უმიერი უნდა იყოს. თუმცა ამ სპორების დადგენა ძალიან რთულია, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ინდივიდუალური გენეტიკურია ხო ყველაფერი და ჩვენ ინდივიდუალური იმუნური თვალსაზრისით ერთ იმას ვიხმარ მაინც. ყველა ადამიანი არის უნიკალური. ანუ ეს არის ძალიან საინტერესო ფენომენი. გადანერგვა, რატო ვერ ხერხდება იმუნური სისტემის გამო. ის ანტიგენი სტრუქტურები, რომელიც თქვათ რაც ძებანა. ებრძვიან, ეგ ძალიან საინტერესოა, ხო? ეს ანტიგენები არსებობს ჩვენს ორგანიზმში, ყველა ადამიანს აქვს თავისი სპეციფიკური და უნიკალური, რომელიც უზრუნველყოფს როგორც T-ლიმფოციტების წარდგენას ანტიგენის, ასევე ჩვენ შორის გასხოვებულობას. ამ ჯგუფის ანტიგენები განაპირობებს. ამიტომ ტრანსპლანტაცია ვერანაირად ვერ ხორციელდება სხვადასხვა ინდივიდებს შორის. თუ არ მოხდა იმუნოსუპრესია. ხო, ეს როგორ ხდება ხოლმე? ეგ საინტერესო თემა წამოწიეთ სიტყვაზე. ანუ შესაძაც ხდება გადანერგვა ანუ ორგანიზმი რა თქმა უნდა ამას აღიქვას როგორ უცხოდ და ანუ ეს როგორ ხდება ესე რომ კი ბატონო როგორ ხდება ეს აი სწორედ ეგ თქვი რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ჩვენი წახეთ მთავარი ჰისტო შეთავსების ანტიგენები კომპლექსები
და ამით ეს ყველა ინდივიდი ჩვენ ვართ უნიკალური. გავშვალდებით ერთ ფუძა თუ არ ყავს ეგრეთ წოდებული მონოზიგოტური ტიპის ცალი გულისხმობა ერთი კვერცხუჯრედიდან განვითარებული ტიპის ცალი, რომელიც გენეტიკურად ჩვენს გენებს გასიმეობს. ანუ თუ ესეთი ადამიანი არ ყავს, ყველა სხვა შემთხვევაში აუცილებლად გადაიღების დროს საჭიროა იმას სუპრესია, ანუ დათვალოთ სადაც გადამერგავთ იმ ადამიანის იმუნური პასუხი, რომ არ მოხდეს მოცილება. ამიტომ რეალურად წარმოიდგინეთ იმუნური სისტემა, რომელიც არის მიმართული თავდაცვისკენ უცხოსთვის, აი სიტყვა უცხო თქვენთვის ახსენეთ, ანტიგენის მთავარი განმარტება არის ესეთი რაღაცა. უცხო გენეტიკური ინფორმაციის მატარებელი მოლეკულა. ანუ უცხოა ჩვენთვის. იმუნური სისტემისთვის ის არ არის მნიშვნელოვანი, რომ გადამნერგდეთ და ამიტომ გჭირდება. მისთვის უცხოა ეს. და იწყებს მის განადგურებას. კი ბატონო, საინტერესოა ხო. და ანუ ამ დროს ხდება ხოლმე ესე როგორც თქვენ თქვით, იმუნური სისტემის შესუსტება, რომ მოხერხდეს ამის და ეს რამე ლოკალურად მთლიან ორგანიზმზე ხდება ხოლმე. აა, სამწუხაროდ სისტემურად ხდება იმუნური სისტემა. ხო, ანუ ეს არ შეგვილია, რომ რაღაც სუპრესია იყოს მაგალითად ლოკალურ დონეზე და არამედ ხდება მთლიან ორგანიზმზე, ხო? Ну, ძირითად შემთხვევაში ხდება მთლიან ორგანიზმზე, არსებობს, რა თქმა უნდა, ახლა ახალი კულევები და ასე წამლების გამოგონების საფუძველი არის ის, რომ მაგალითად კონკრეტული თქვა ციტოკინის სინთეზი და ფუნუთ მონოკლონალის სხეულები და რაღაც გარკვეული ნივთიერებებით, მაგრამ ძირითადად მათ ჯერჯერობით იმუნოსუპრესია არის. იმართება, ესეთი მაგალითად ადამიანის გადამორჩის თირკმელი. მას ჭირდება სანამ ამის გადამორჩის თირკმელი მოდემევად იმუნოსუპრესია. და რა ხდება? რა თქმა უნდა, ეს თირკმელი შენარჩუნებული არის და თავის ფუნქციას ასრულებს, მაგრამ როცა მოდემევი იმუნოსუპრესია უნდა იმართოს ისე, რომ არ გამოიწვიოს ისეთი იმუნოსუპრესია, რომ მაგალითად ბაქტერიული ინფექციები განვითარდეს. ანუ იმუნოდეფიციტი ჩამოვა გადაიყვან პაციენტი. კი ბატონო. საინტერესო. მუდმივი კონტროლის ქვეშ უნდა ყავდეს, რომ არ განვითარდეს მაგალითად სიმსივნე ან რაღაც კიდე. ხო, აი სიმსივნის ფაქტორი ახსენეთ, სხვა ჩვენს ხა, მაგრამ სუპრესიაზე საუბრობთ, ეგეც მინდოდა მეხსენებინა. ანუ ამ ხრივ რა ხდება, როდესაც აი ვიცით რომ ქიმიოთერაპიის დროს როგორ ხდება ხოლმე, ხო, იგივე არ არის, ანუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა სიმსივნის ქიმიოთერაპიის, ანუ ნახეთ, სიმსივნე რა არის? ჩვენებურად რო ახსნათ მარტივად, ის ხო გასაგებია, სიმსივნე არის ჩვენი უჯრედი, რომელსაც დაკარგა დიფერენცირების უნარი, ანუ თავისი ფუნქცია დაკარგა და მარტო შეუძლია გამრავლება, პროლიფერაცია. და შემდგომში ეს ისე მრავლდება თავისი სიზარღვოვან სისტემას იკეთებს სამწუხარო თავისებურ და ასე შემდეგ, ბოლომდე მიდის ისე, რომ ორგანიზმი შეიძლება დაფუძნოს. ახლა ჩვენ თუ უკან დაუბრუნდებით იმუნური სისტემის მთავარი თვისება იყო უცხოს გამოცნობა და განადგურება. აი რატომ არის რომ ხანდახან სიმსივნეები სიმსივნურ უჯრედებს იმუნური სისტემა გამოიცნობს და ანადგურებს, მაგრამ სიმსივნის წარმოქმნა, ანუ წარმოშობა წყარო ასე რომ ვთქვა, არის სხვადასხვანაირი, არ არის ერთნაირი. სიმსივნე წარმოიქმნება ფიზიკური ზემოქმედებით, ანუ რადიაციების ზემოქმედებით, წარმოიქმნება ქიმიური ნივთიერების ზემოქმედებით, წარმოიქმნება ვირუსული არსებობს ონკოვირუსები. და ნახეთ, სხვადასხვა წყაროა, ხო? ანუ სხვადასხვანაირ დაზიანებას ახდენს ჩვენ სისტემაში. იმუნური სისტემა უმკლავდება ძირითადად და ამიტომ ჩვენ ჯანმრთელები ვართ უმრავლესობა, ხო? ყველასხვა რაც განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში ძალიან იშვიათია, ხო, ესე ვთქვა. ახლა ნახოთ როგორ ხდება შემდგომში, როცა იმუნური სისტემაში ხდება რაღაც გარკვეული ცვლილება, რომ ჩვენ ბოლომდე წარვიცით კონკრეტულ განცვლილებები. და ზემოქმედება ვითარდება რაღაც გარკვეული გარემო ფაქტორების გროვდება ეს ზემოქმედება და ხდება თქვა გადაგვარება, ანუ სიმშრალეთ გადაგვარება ნიშნავს, რომ დაკარგა და პროლიფერაცია, მაგრამ ეს უჯრედი რახან ჩვენია? რახან ჩვენია? სანამ არ მიაღწევს, რაც იყო ბაქტერიის შემთხვევაში, რაღაც გარკვეულ რაოდენობას ეს გადაგვარებული უჯრედები, მაგრამ იმუნური სისტემა მას ვერ ხედავს, იმიტომ რომ მას არ გააჩენს რაღაც ახალი ანტიგენი, რომისთვის უცხო იყოს. და ასე თქვა, მასი არ მუშაობს. არ იწვევს მის განადგურებას. განადგურებას იწვევს მხოლოდ მხოლოდ იმის შემდეგ, როცა მას დაინახავს. და ხანდახან იმუნური სისტემა აგებს ბრძოლას იმ მარტივი თვისების გამო, რომ მაგალითისთვის საკუთარზე არ აქვს რეაქცია და იმუნური სისტემა სიმსივნე უჯრედები ძალიან სწრაფად რომდება.
ავთვისებიან სიმსუნშეზე. ანუ ესეთი ბალანსი მიდის და თუ ეს ბალანსი გაიქცა იმუნო სისტემას, შემდგომში სამწუხაროდ ადამიანს უთანხმდება ეს დაავადება კლინიკურ. და რაც მკურნალობაზე ქიმიოთერაპიაზე რაც მკითხეთ, ქიმიოთერაპია ეს არის ისეთი ნივთიერებები, რომელიც უშუალოდ კლავენ აი ამ პოლიფერაზო მდგომარეობაში ყოფ, ანუ გაყოფად მდგომარეობაში ყოფ უჯრედებს, ხო? მაგრამ ჩვენ ხო ვთქვით, რომ ძვლის ტვინში ძალიან ბევრი უჯრედები წარმოიქმნება ყოველთვის. არასინში, ნუ რამე ჩვეულებრივი. სწორედ ამიტომ არის, რომ როგორც ამბობენ, სისხლის ფორმულა იცვლება ხოლმე ქიმიოთერაპიის, ის ანადგურებს ყველაფერს. და იმუნური სისტემა ანადგურებს კონკრეტულად ნუ ეს განადგურებაზეც ორი სიტყვით მიტყოდი, თანამედროვე იმუნოთერაპია ძალიან კარგად გამოიყენება, ხო, ეძახენ დამიზნებით თერაპიას, უშუალოდ ანადგურებს ამ ანტისხეულებით გამოიყენება ფსიქოთერაპია კონკრეტულად იმ უჯრედებს, რომლებიც არის გადაგვარებული. კი ბატონო, საინტერესოა ეს, რადგან განადგურებაზეც საუბრობდით, ეს ავტოიმუნური დაავადებები, ხო? ესეც საინტერესოა, რადგან იმუნიტეტზე საუბრობთ და ეს თუ მოვიხილოთ ალბათ. როგორ ვითარდება, იმიტომ რომ ავტოიმუნური დაავადებები მე როგორც მესმის არის, ოდესაც ესე ვთქვათ, იმუნიტეტი ცოტა ჭკუიდან გადადის და ვეღარ არჩევს კარგსა და ცუდს, ხო? და საკუთარ ორგანიზმს ესხმის თავს. დაახლოებით ესეა, მაგრამ ავტოიმუნური დაავადებები წარმოიქმნეთ არის სასწორის მეორე პოლო. სიმსიმის მეორე პოლო, ანუ საწინააღმდეგო ყვა, თუ იმუნური სისტემა კარგად მუშაობს, ეს ნიშნავს, რომ ის საკუთარზე არ უნდა რეაგირებდეს. ამას უზრუნველყოფს სხვადასხვა მექანიზმებით და მათ შორის იმ მექანიზმებით, რომელსაც ქვია რეგულატორული უჯრედები, რომლებიც არეგულირებენ იმუნურ პასუხს. ანუ ისინი არეგულირებენ იმას, რომ საკუთარზე არ ქონდეს რეაქცია. ეხლა ნახეთ, თუ საკუთარზე არ აქვს რეაქცია, მაშინ შეიძლება გაეპაროს ის უჯრედები, რომლებიც საკუთარი იყო, მაგრამ გადაგვარდა. კი ბატონო. და თუ საკუთარზე ზედმეტი რეაქცია აქვს, მაშინ დათრგუნავს. ესა უკაცრავად, მაშინ საკუთარს გაანადგურებს, ხო? კი ბატონო. ანუ ეს რა წარმოიქმნა სასწორი, რომელსაც აქეთები და თებშები აქვს. ჩვენ ჯანმრთელები ვართ იმ შემთხვევაში, როცა ყველაფერი არის გაწონასწორებული. კი ბატონო. და თუ რომელიმე მხარე არასწორად გადაიხრება, ან სიმსივნე ვითარდება, ან აუტოიმუნური. ამ უჯრედების განადგურება. და ვერ მოხერხდება თქვა თიროქსინის სინთეზი. ამ თიროქსინს ჩვენ ხელოვნურად შევიყვანთ ორგანიზმში, სადამან იქნება მთელი ცხოვრება მიიღებს ამ თიროქსინს. უკვე ვიცით და იცოცხლობ ჩვეულებრივად უფრო ანუ დოზა დაკორექტირდება. ასევე არის ინსულინ დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტი, იუვენილური დიაბეტი, როცა ამ დროსაც აუტოიმუნური აგრესია, ეს უკვე თავიდანვე ბავშვობიდან ვლინდება, ვითარდება იმ წოდებული იმ უჯრედების მიმართ, რომელიც წარმოქმნის ინსულინს. ამიტომ ასეთ ადამიანებს, ასეთ ადამიანებს სამწუხაროდ ყოველდღე მოიხმარენ ინსულინს, მაგრამ არიან ჩვეულებრივად ცხოვრობენ. მაგრამ ყოველდღე ჭირდებათ. კი ბატონო. ანუ ქრონიკული მკურნალობა არის მთელი ცხოვრება მკურნალობა. აი ჩიყვის შემთხვევაშიც ვრცელდება, ხო, ეს როგორც ვიცი, ანუ რა მითხარით? ჩიყვის შემთხვევაში. აი ეს არის ჰაშიმოტოს თიროიდიტი, რაც გითხარით, ჩიყვი შეგვიძლია ესე დავარქვათ, ასე ვთქვათ. თუმცა ზუსტად ჩიყვი და ესე ფაზები გასხვავდება აუტოიმუნური. მაგრამ ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა საკ აუტოიმუნური ბუნება. და ძალიან მეტნაკლებად საქართველოში გასაგები ძალიან გავრცელებულია. ჩიოგენი საშიშიც არის, ხო, ალბათ, რაღაც დონეზე. თუ მუდმივად არ მიიღებ თიროქსინს, რა თქმა უნდა, ეს თიროქსინი არის ესეთი ჰორმონი, რომელიც მოქმედებს ძალიან ბევრ ამეზე ორგანიზმში, ანუ ცენტრალიზებულად მოქმედებს ბევრ ამეზე. ეს არის იმის გამოხმაურება, რაც ადრე თქვი, რომ იმუნური სისტემა და ენდოკრინული სისტემა ერთმანეთთან არის ძალიან დიდ კავშირში. და აი ეს იმუნური სისტემაში თუ დაირყვა და ის უკვე აუტოიმუნური ვითარდება, მაშინ უნდა ჩანაცვლდეს და მივიღოთ ეს ჰორმონი. მართალია, ის ქსოვილი უკვე ფაქტურად აღარ იქნება, იმიტომ რომ აუტოიმუნური აგრესია გამოვითარდა, მაგრამ ჰორმონი გვექნება ხელოვნურად. მაგალითად, ასევე არის ზრდის ჰორმონი, რომ შევიყვანოთ და აღარ გამოვითარდეს ჯუჯობა. ანუ ადამიანი გაიზარდოს. უკვე ეს ჰორმონი სინთეზია ხდება. ნუ რაღაც გარკვეული კონკრეტული სენი არსებობს. ძირითად ჰორმონებზეა საუბარი და ძირითად ნივთიერებებზე, მაგრამ ძალიან რთულია ამის გაკეთება, როცა
არ ვიცით მაგალითად რომ შეიძლება რაღაცა კონკრეტულად იმუნური სისტემამ რაღაც დააზიანოს და ზუსტად არ ვიცოდეთ რომელზეა. ანუ ეს მაგალითისთვის ამბობენ რომ ერთ-ერთი მექანიზმი არის ის რომ კორონავირუსი ხტავს აუტოიმუნურ მექანიზმებს. აი ზუსტად არ ვიციან რას ხტავს. ხო, ეს კორონავირუსის თემაც რომ მიმოვიხილოთ, ასეც ალბათ საინტერესოა ძალიან, ანუ ამ ხრივ როგორ ხდება, ანუ რამდენად დაუცველია ჩვენი იმუნური სისტემა ამ ვირუსის მიმართ და რა შემთხვევაში ხდება, როდესაც უფრო დაუცველი არის, ხო, სწორად არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები მარტივად უმკლავდებიან, ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი იმუნური სისტემა უფრო ბევრად მარტივად იშორებს ამ ვირუსს და ვიღაცების შემთხვევაში არის, რომ ძალიან რთულდებათ, ხო, აი ესეც რო გავშალოთ, ძალიან საინტერესოა. ჩიტრა არის ეს სწორედ ეს თემა არის რომ კორონავირუსი რომელიც ახალი ნუ ახალი ფენომენია და ახალი ვირუსია. სწორედ ეს არის ის რომ იმუნური სისტემა ძირითადად ნუ 80% ყოველ შემთხვევაში მაინც უკავდება, ხო? 80% ყველანაირად უკავდება, ესე იგი სუბუქი ფორმიდან ცოტა გაკვირებული არა, ესეთი ძიმე ფორმებს არ გულის ხო? საშუალო ფორმები 80%, 20%-დან, 5% არის კონსტრუქტი კრიტიკულად განიხილება, ძიმედ რო განიხილება და კრიტიკულად და შემდგომში კრიტიკულში საკმაოდ დიდი პროცენტი ადამიანის იმუნური სისტემა უკავდება. დევანდელი ბოლო მონაცემები არის ყველები რომ საერთოდ შეიძლება ეს იმუნიტეტი დატოვოს, თქვა რომ 70-მდე იმუნიტეტი ქონდეს, როგორც არის მაგალითად თუციტელას, ციტურას, აი ბავშვობაში აქცევს როგორი კეთებდნენ, ისეთი დაავადებების მიმართ მთელი ცხოვრება აქვს ჩვენი იმუნიტეტი. აქტიურად. იმიტომ რომ ეს რას ნიშნავს? მთელი ცხოვრება, მთელი ცხოვრება ცოცხლობს ჩვენს ორგანიზმში ის მეხსიერების უჯრედი, რომელიც სიცოცხლეს საწინააღმდეგოა. ამიტომ სანამ ჩვენ მიცოცხლებთ, ისიც მიცოცხლებს ის უჯრედი. და ასე ვთქვათ, იმუნიტეტი გვექნება. ესე ამ კორონას მიმართაც ხა იმედია, რომ ბოლოს ეს იქნება თუ მუტაციები არ გაჩნდა, ყოველდღე გარკვეული. სხვადასხვა მუტაციები. მაგრამ იმუნური სისტემა, თქმა უნდა, მას უკავდება. უბრალოდ ქართულებებში დღესაც ვკითხულობდი რაღაც ძალიან ახალი კარგი ფუტის სტატია დაიდო სამეცნიერო დონეზე ხო ცხოვრი არის ის რომ ძალიან ბევრი მიმოხილვის შედეგად დადგინეს რომ თვითონ იმუნური სისტემის ერთ-ერთი ანუ კრიტიკულ შემთხვევებში ამ გარკვეულ ადამიანებს უმეტესად ციტოკინურ შტორმს ეძახიან ანუ თვითონ იმუნური სისტემა ძალიან რეაგირებს ანუ ძლიერ ართებას რთავს რომელიც გამორთვაც მე რო უჭირ და აი ამის განიხილება ადამიანია. ანუ რეალურად რომ ვთქვათ, რომ შესაძლებელია კრიტიკული პაციენტებში ერთ-ერთი შეიძლება სხვა სხვა მიზეზებიც იყოს, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ხტავს ისეთ რეაქციას, მაგალითად რეაქციას, რომ შემდგომში ეს დამაზიანებელი ხდება ფუტის უჯრედებისთვის და შემდგომში ვერ ხდება ისე აღდგენა. კი ბატონო. კი ბატონო, ისა თომარი რომ გამოიყენება უკვე პროფი, ну, თავარ პროტოკოლში არის, ამიტომ იმუნოს სუპრესია, ანუ დექსამეთაზოს ცეცახენ კორტიკოსტეროიდი, რომელიც იმუნოს სუპრესიას ახდენს ფაქტიურად. ზოგიერთი სტატია მოიწევს, თუმცა სხვა პროტოკოლები არსებობს, სტეფანს პოჩვიდი თემა არ არის, მაგრამ ზოგადად მცირე დოზით გამოყენება უკეთესია, ზოგი ამბობს, ანუ ძალიან ბევრი ნიუანსია. დროში შესაძლებელია ბევრი რაღაცა კორონასთან მიმართებაში, მაგრამ იმუნური სისტემის თვალსაზრისით ეს უფრო ცნობილია, რომ ერთ-ერთი ციტოკინი რომელიც არის ციტოკინ შტორმის წარმოადგენს ინტერლეკინებს ის მატულობს. და სწორედ მას დებენას თქო თავარი ბრალი, მისი ბრალია, რომ შემდგომში ეს მიტარდება. ზოგჯერ არის, რომ გადაიტანს ადამიანი და აღმოაჩინო ავტონომიური დაავადება კარგად. აქ კორონას ფაქტორზე რო ლაპარაკობთ რეალურად, ნუ ამას ავტომატურად მოყვება თვითონ ვაქცინაციის თემას და რა თქმა უნდა ვაქცინაციას უკვე დაკავშირებულია პირდაპირ იმუნიტეტთან და აი ამ ხრივადაც შეგვიძლია ალბათ გავშალოთ ვაქცინების როლი რა არის იმუნიტეტის გაძლიერებას ხო როგორ ხდება იმუნიტეტის გაძლიერება ხო რაღაც დონეზე ყოველას გვაქვს წარმოდგენა ამის მაგრამ მაინც უფრო შეგვიძლია ალბათ ცოტა პოპულარულად რომ თქვათ ვაქცინა ადამიანმა ვაქცინა გამოიგონა, ასე ვთქვათ, შეთანხმდა, გამოიყენა, სწორედ იმუნური სისტემის იმ თვისებაზე დაყრდნობით, რასაც თქვი მეცნიერების უჯრედი. აჰა. ანუ წინასწარ ვაქცინის პრინციპი არის რა? შევიყვანოთ წინასწარ ნივთიერება, გამოიწვიოთ იმუნური პასუხი და შემდგომში როცა ეს
რომ ვამბობთ, რომ დოზა დამოკიდებულია მაგალითად ეს ვირუსი რაღაცა რა რაოდენობით ახლა შემოიჭრას ჩემს ორგანიზმში, მე მას ვხვდები უკვე გამზადებული ანტისხეულებით. ანუ ვხვდები გამზადებული მიხსენების უჯრედები და აქედან გამომდინარე, ფაქტობრივად ვანადგური მანამ, სანამ ის გამრავლებას დაიწყებს. Და აღარ ჭირდება ის დრო, რომ გამოცნობის, გააქტიურების, იმუნური სისტემის გამრავლების ეს დრო უკვე აღარ ჭირდება. Да, там ძალიან სწრაფად რეაგირებთ. Ანუ ვაქცინირებული ადამიანის ორგანი ძალიან სწრაფად რეაგირებს. ანტისხეული ძალიან სწრაფად რეაგირებს და ფაქტურად გამოდის ის, რომ ის თავს აღწევს. ან ძალიან შუბუკად უვითარდება, რაღაც გარკვეული ისა და ძალიან მალე ალარგდება, ან ფაქტურად არ უნდა გამოდის. Უბრალოდ ვაქცინები დღეისთვის სხვადასხვა ტიპის ვაქცინები არსებობს. სულ პირველად როცა ვაქცინა იქნება გამოგონებული და როცა დაიწყეს ვაქცინაზე მუშაობა, სულ პირველად თქვათ იყენებდნენ მარტივად, მიიღებდნენ თქვათ ვირუსებს, აღწევდნენ მის ინაქტივობას. სარეგისტრაციო და სტანდარტული მეთოდი ინაქტივობა ნიშნავს, რომ დავუკარგოთ გამრავლების ანტიგენატორება, დავუკარგოთ დაკავშირების უნარი იმ უჯრედებთან, სამიზნე უჯრედებთან. მაგრამ იმუნურმა სისტემამ ის დაინახოს. ანუ ვირუსი არ გამრავლდეს. მაგრამ იმუნურმა სისტემამ დაინახოს, დაიწურნას მასთან საბრძოლველად. ანუ ფაქტორად როგორ არის? ისეთ რო ბაქტერია, ვირუსი არ გამრავლდება, მაგრამ სამაგროთ ერთი რამოდენიმე ცალს რო დაინახოს, იმუნური სისტემა დააფიქსირებს ეს უცხოა. და დაიწყებს მაინც აგრესიას მის მიმართ მოსაშორებელ რეაქციებს. კი, ანუ აი რაღაც შეგვიძლია ვთქვა, რომ რაღაც შევატეო ტრენინგია, რომ ტრენინგს უტარებთ ჩვენს არმიას, რომელიც არა, ეს ესეა, ტრენინგს უტარებთ ფოტოშორის ასოციაციაზე ძახით, სხვადასხვა ქართულად სხვადასხვანაირად შეიძლება სხვა ესეთი ვატრენირებთ. აი მანდ კიდევ ერთი ნიუანსია, მაგალითად ბავშვი, რომელიც გაზრდილია ძალიან სტერილურ პირობებში და გამოდის თქვა სკოლაში, ანუ სტერილურად სახლში, გამოდის სკოლაში, იმის იმუნური სისტემა სხვანაირად რეაგირებს ბავშვი, რომელიც გადაიდან რაღაც დაავადებულ საბავშვო ასაკში, როცა საჭირო იყო, იმის იმუნური სისტემა სხვანაირად რეაგირებს. ხო, ну ეს მაგასთან ერთად ასევე ხო არის მაინც დამოკიდებული იმაზეც, თუ სად ცხოვრობთ, რა ტერიტორიაზე ცხოვრობთ და გარემო პირობებზე და ხო, აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითია მაგაზე, რომ როდესაც ესეთ ამერიკა აღმოაჩინეს ევროპელებმა და იქ ჩადიოდნენ, გარდა იმისა, რომ ისინი იქ ძალადობდნენ მასირად და ადამიანებს ხოცავდნენ, მათ ისეთი დაავადებები ჩაიტანეს იქ, რის მიმართაც ადგილობრივებს უბრალოდ იმუნიტეტი საერთოდ არ გააჩნდათ და ერთ-ერთი დამღუპველი მათთვის, ესე ვთქვათ, ადგილობრივების ეს დაავადებები იყო, რომლების მიმართაც იმუნიტეტი არ გააჩნდათ, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. აი ნახეთ, რითი დაიწყებმე იმუნური სისტემა შეძენოს ის რა ადაპტაციური. გარდა თავდაცვისა, სწორედ მაგდა დაუწყდე. ჩვენი იმუნური სისტემა ყოველთვის გვაგუებს იმ გარემოსთან, რომელშიც ჩვენ დავიბადეთ და გავიზარდეთ. ანუ ყველაზე კარგად მაგალითად ჩვენ ვართ შეგუებული აი ამ გარემოსთან. ანუ თქვათ ისე ვამბობ, ახლა ძალიან ისე მაგალითისთვის, დავიბადეთ საქართველოში, გავიზარდეთ საქართველოში, თბილისში თუნდაც კონკრეტულად. ყველაზე კარგად ვართ შეგუებული აქ. ახლა ჩვენ რომ წავიდეთ რომელიმე ისეთ ქვეყანაში და მივურთოთ რაღაცა ისეთი ხილი, რომელიც ჩვენს ორგანიზმს საერთოდ არასდროს არ უნახია, შეიძლება გამოვითარდეს ალერგიული რეაქცია. ხო. და ალერგიული რეაქცია სხვა იმუნური სისტემის რეაქცია. და მასთან ეს ჩვენი ორგანიზმი არ იყო შეგუებული, ამიტომ რომ დაინახა რეაქცია განავითარა. როგორც უცხოზე. და ეს რეაქცია არ იყო ასე ვთქვათ კორექტული და განვითარდა ალერგია. ხო, აი შემდეგ რაც უნდა მეკითხა, სხვათა შორის შემდეგ თემა ეს იყო ალერგიის ფაქტორი და ალერგიის და იმუნიტეტის ხო, იმიტომ რომ რეალურად პირდაპირ არის ეს დაკავშირებული, ხო, იმუნიტეტთან, ანუ როდესაც მაგას ეგ იწვევს, ხო, რეალურად როდესაც ორგანიზმის ანუ ალერგია ეს მეორენერეთ არის ესეთი გამარჯობა, ეს არის ზემგრძნობელობის რეაქცია. კი ბატონო. მინიჩნებ ქართულად ჰიპერგრძნობელობის რეაქცია. ანუ ალერგია აი იმუნური სისტემას მოწოდნით, აი ესეთ რაღაცას ვამბობ. იმუნური სისტემის თავარი თვისება არის უცხოს და საკუთარის გარჩევა. და იმ უცხოში პათოგენურის გარჩევა, არა პათოგენურის. კი ბატონო. და ახლა ნახეთ უკვე რომ დავბრუნდეთ. თუ უცხო და საკუთარი ვერ გარჩია კარგად, ვითარდება აუტოიმუნური დაავადებები,
თუ უცხოში ვერ გაარჩია პათოგენური არაპათოგენურისგან ვითარდება ალერგიული რეაქცია. ეგრეთ წოდებული ზემძრავლობის რეაქციები. ანუ იმუნური სისტემა მოქმედებს კარგად, როცა არჩევს უცხოს და საკუთარს, ანუ უცხოზე აქვს რეაქცია, ფიზიკური სხვა და საკუთარზე არა აქვს რეაქცია. უცხოში კიდევ არჩევს პათოგენურს არაპათოგენურისგან და შესაბამისად პათოგენურზე აქვს რეაქცია და არაპათოგენურზე არ აქვს რეაქცია. მაგალითისთვის ყვავილის მტვერი არის ერთ-ერთი მთავარი ალერგენი, ხო? რეალურად ყვავილის მტვერი ჩვენი ორგანიზმის დამაზიანებელი არა, პათოგენი არა, ბაქტერია არ არის, არც ვირუსია. მაგრამ იმ ადამიანებში, რომელსაც ისე უკავშირდება თავს რაღაც გარკვეული გენეტიკური წინასწარ განწყობა, ეს ნიშნავს, რომ აქ აქვს რაღაც გენების ის ნაკრები და სინთეზირებენ ისეთ სტრუქტურებს, ისეთ მოლეკულებს, ნივთიერებებს. გამოიჩნობენ აი ამ ყვავილის მტვერს. და მასზე იწყებენ რეაქციას. და რეაქცია მარტივი რეაქცია ხო არ არის, იმუნური სისტემა უკვე თვით ძალიან საფეხურებლად ავითარებს გარკვეულ რეაქციებს, ხო? იწყებს ანთებას, ჩართავს გააქტიურებას, ტელიმფოციტებს, ბელიმფოციტებს, ასე შემდეგ და ბოლოში ასინთეზირებს ანტისხეულებს, გასაკუთრებით ალერგიის შემთხვევაში იმუნოგლობული ის, ანუ E იწერება. და ეს იმუნოგლობული უკავშირდება უჯრედებს, რომლებიც წარმოქმნის ისეთ ნივთიერებებს და კლინიკაში გვაქვს უკვე ალერგია. მათ შორის ანაფილაქსიური შოკიც, მაგალითად. კი ბატონო. კი ბატონო. აი მაგალითად, როდესაც ალერგიაზე საუბრობ, შემიძლია ჩემი მაგალითი მოვიყვანო და აქედანაც განვორცო ეს თემა, იმიტომ რომ აი მაგალითად მე მომცა ესეთი, ანუ აქამდე არ შეუწუხებიო რა არაფერს, ალერგიული არ ვიყავი, ესე ვიზახდი ყოველ შემთხვევაში და გამივითარდა კატის ქვიშის მიმართ ალერგია, რომელიც აღმოჩენისთვისაც ძალიან ბევრი დრო დამჭირდა, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდი თავიდან რა მაწუხებდა. ანუ დამეწყო ესე რომ ანუ უბრალოდ სურდო მქონდა ხოლმე ხშირი და სულ ეს მაწუხებდა. მე ცემინება და თავიდან რატომღაც მეგონა რომ უბრალოდ ქრონიკულად გაციებული ვიყავი. ნუ მე მივხვდი რომ ეს გაციებასთან არაფერში არ იყო და ვირუსებთან არ იყო ამ შემთხვევაში დაკავშირებული და ნელ-ნელ-ნელ მე მეგონა რომ კატის ბეწვზე ვქონდა და ბოლოს აღმოვაჩინე იმ ლოგიკით რომ როდესაც ანუ იმ რაღაც კონკრეტულ რაღაცას ვერიდები იმ პერიოდში არ მემართება ეს არის თურმე კატის ქვიშაზე მქონია ალერგია რომელიც როგორც ჩანს ადრე არ მქონდა იმიტომ რომ კატებთან ერთად ცხოვრობდი აქამდე მაგრამ რაღაც პერიოდში გამივიდვითარდა აი ეს რა ფენომენია ანუ როდესაც აქამდე არ არის სიტყვაზე ალერგია ერთი რაღაცა და უცებ ხდები ალერგიული ამის მიმართ. ეს როგორ ხდება? კატის ქვიშა უკაცრავად მანამდეც ჰქონდათ? კატები აქ ყავდათ, მაგრამ ეს კატის ქვიშა მანამდე ჰქონდათ? კი, იყო კატის ქვიშაც იყო და თავიდან არ ხდება. ხო და მე ფარა ფენომენია, ზუსტად იგივე ფენომენია, თუმცა ეს რასაც ყვებით შეთა ალერგიული რეაქცია, მე უფრო ფიქრობ, რომ არა კატის ქვიშის შემადგენლობას გააჩნია. თუ შემადგენლობაში რაიმე თი არ არის დამუშავებული ქიმიური ნივთიერებით. ანუ ეს ახალი ქვიშა შეიძლება და მანამდე სხვა ქვიშას თუ ხმარობდი, სხვადასხვა წარმოებული სულის ხმარა. ეს სხვა სპეციალური ქვიშა, რომელსაც მე საუბარია. აი იგივეა როგორც ვიცი, მე მგონი განსხვავებული. არა, ნახეთ როგორ სიტუაცია, რაღაცა ნივთიერება თუ უშუალოდ ქვიშას ვაბრალებ, თუ არა და არის ესეთი მომენტი. კატას ბეწვის გარდა აქვს გამონაყოფები. როგორც ჩვენ გვაქვს ოფლინი ასე ვთქვათ ექსკრემენტები, რაღაცები, რაღაცები, რაც გულისხმობს მოლეკულურ დონეზე, ხო, ვიზუალურად კი არა. ეს დაიწყოთ იმაზე რა საუბარი. ეს შეიძლება რაღაც შეიძლება კატას რაღაც სხვა საკვები უყიდეთ. და ამ საკვების გამო მაგრო გადაამუშავოს სხვა ნივთიერებები წარმოიქმნა. და იმ ნივთიერებების მიმართ გაჩნდა ა რატო ამბობთ ისეთ ამას რომ ანუ როგორც მე ახალი ნივთიერება დაფიქსირდა თქვენმა იმუნმა სისტემამ აბსოლუტურად არაალერგიული ადამიანი არ არსებობს ბუნებაში. ყოველთვის ვამბობთ რომ ეს ადამიანი არაალერგიული ამ პირობებში ამ სიტუაციაში მაგიტოთ. იმიტომ რომ იმუნური სისტემა საკმაოდ ძლიერი ძლიერი ძლავრი ასე ძალიან ბევრი სპეციფიკურობს და ნიუტროციტები არსებობს ჩვენს ორგანიზმში. ამიტომ მაგას ვერასდროს ვერ ვიტყვით. ბრალ შედარებითაც ზოგი არის ზოგი ძალიან ალერგიული ანუ დაახშირებული იყო ყველაფერზე მაგალითად. და თქვენ კიდევ არის ესეთი მომენტი რაც ადრე წავუშვით. რამდენადაც იმუნური სისტემა ასაკთან ერთად ცვალებადობს და გარდა ამისა ცვალებადობს გარემო პირობებზე, რაც თქვით უკვე საკვებზე. გადატანილ დაავადებებზე.
როგორი არის ჰაერში დენიანობა, ალერგიას იწვევს კიდევ სოკოები, რომელიც თვალით საერთოდ არ ჩანს. Და ეს სოკო შეიძლება გამიტარდეს იმ ქრიშაში, ამ ტენიანობის ტენიანობა მაღალი როცა არის და ტემპერატურა მაღალი როცა არის, ყველაფერი ვითარდება სოკო. სიმშრალე როცა არ არის. ამ სოკოში ჩვენ ნუ მიკროსკოპულად დაინახავთ ის ქვიშა რო დაათვალიერებთ. ანუ აქედან გამომდინარე, სწორედ აი ეს სხვადასხვა ფაქტორები იმუნურ სისტემას მოქმედებს, თქვენს მგრძნობელობას ია მაღლა და გაგვითარდოთ ის რაც ნახა. ყველაფერს მიმართავს გამიტარდა სამეთული რეაქცია. ერთადერთი ვარიანტი ამ შემთხვევაში არის, რომ თუ ზუსტად ის ქვიშა და კატა არის ამ ჯგუფს უნდა მოიშოროთ. ქვიშა ხო? ქვიშა უნდა მოიშოროთ და სხვა რამ უნდა შეურჩიოთ. თუ ნამდვილად ის რომ კატა არ არის და ქვიშა არის, ქვიშა. კი, კი, ნამდვილად ვიცი, იმიტომ როგორც კი უბრალოდ სუნი მომივა ქვიშის მაშინ მეწება ეს ალერგია, ისე არ მეწება. გასაგებია. გასაგებია, თან ქვიშას წვრილი ფენომენი აქვს, წვრილი მარცვლოვანი თუ არის რაღაცა. შეიძლება მწვერის სახით რაღაცა ქვიშში კარგად შეისრულთ და როგორც ასეთი ეს ფენომენი ქვიშა უნდა მოიშოროთ და ჩაანაცვლოთ სხვა რაღაცა და თქვენ ამ კლინიკურ მაგრამ თქვენი ორგანიზმი უკვე დამახსოვრებული აქვს ქვიშა სადღაც სხვაგან თუ შეხვდებით მაინც იგივე რეაქცია შექმნით ანუ სამწუხაროდ ეს სისტემური მაგას თქვენი ორგანიზმიდან უკვე აღარ გამოიღებთ ესე რომ ვთქვათ ანუ რეაქცია თქვენ უკვე ხართ მაგას ქვია გრძნობი არის სენსიტიური ქართულად კი ბატონო სენსიტიური ხო უბრალოდ სენსიტიურია რამ კონკრეტული რაღაც მიმართ ხო თუ ზოგადადაც შეიძლება სამყარო სენსიბილიზირებული კონკრეტულად ქვიშის მიმართ სენსიბილიზაცია მოხდა ეს ეძახეთ ხო სენსიბილიზაცია ანუ ის უკვე ეს ეტაპები გამოცნობი სანტისხოვების უკვე დამთავრებულია თქვენს ორგანიზმში თქვენ გაქვთ უკვე მეხსიერების ჯრედები და იმ რაღაცის ქვიშის მიმართ და როცა ესეთი ქვიშა ნებისმიერ სიტუაციაში მოხდება იგივე რეაქცია გიქნება კი, აიო, საკმარისია რომ ორი წამითა ჩევისუნთქო ხოლმე სუნი რომ მომდის, ეგრევე მეწება, აი რაღაც ხველებას. აი სუნი რომ მომდის, ნახეთ რაღაც აქროლადი ნივთიერება აი მაშინ. რაღაცაც გაფრთხილებს. თორემ მექანიკურად ქიშის იმაზე კი არ გეკნობა, მაგრამ აქროლადი ნივთიერება როდესაც ის აგრეშენტი, რომელიც თქვენს ორგანიზმში იჭრება, აი სიცოცხლის მაგას. მექანიკურადაც არსებობს ისე, მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ ალერგიული. და ამასაც რა თქმა უნდა მიხედვა ჭირდება, ხო? ანუ ანუ ამის თითქოს გაგზავნა. მოიშორებთ, არაფერი აღარ გიდათ, მაინც არაფერ შეურუსავთ. კი ბატონო. და თუ არ მოიშორებთ, მაშინ უნდა სპეციალურად სვათ ისინი, რომელიც რეაქციას არ გამოიწვევს, მაგრამ შემთხვევაში ყველაზე კარგი ვარიანტი რა ხარ, იცით რის მიმართოთ ის მოიშოროთ. აჰა. და მოერიდოთ. აჰა. კი ბატონო. თუმცა ეს რაღაც საშიში გადაზრდა და რაღაცა არ ხდება, ხო? კი ბატონო. ძალიან საინტერესო იყო ესეც არ ვიცი, თქვა, ჩემი პირადი ისიც მივიღე ინფორმაცია, ჩემი მეგობარზეც მივიღე. ძალიან კარგია. ალბათ შეგვიძლია დასასრულისკენ წავიდეთ და დასასრულისკენ ალბათ შეგვიძლია ხაზი გავუსვათ იმას თუ როგორ შეგვიძლია რომ ზოგადად აი მსმენელმაც რომ გაიგოს ხა მე კი აქ ჩემის მოვიტანე მაგალით ჩემ მეგობრის შეება ეს სვენელსაც კონდეს ეს პრობლემები და კარგი იქნება გამოვადგეთ და სხვა მხრივაც აი როგორ შეიძლება რომ ზოგადად ჩვენს იმუნიტეტს მოუფრთხილდეთ რა აი ეს რო ვთქვა და ზოგადად საფაქტოდ შევაჯამოთ რაც უკვე ვისაუბრეთ ყველაფერი მოწესრიგებული ცხოვრების სტილია ფაქტიურად ერთ-ერთი მთავარი გარანტი მაგალითად კარგი ძილი ნორმალური ზომიერი ანუ სპეციალური კი არ ზომიერი ყובה კარკოულწილად თავში ყველაფრით და სპეციალური დიეტები არ უნდა დავიცვათ იმის გარეშე თუ არ ვიცით რა გჭირდება თუ არა. მომიცით თანდახან იცით კარკოული დიეტების დაცვა, იგივე ალკოჰოლის მოხმარებაც უნდა იყოს ასე თქვა ძალიან ზომიერი და იმ მიმართულებით რაც ის არის. ანუ ყველაფერი პრინციპში ადამიანი ალბათ შექმნილი არის იმისთვის რომ ზომიერებაში თუ იქნება ძალიან კარკოულწილად ну арჩიში ცურვა და ეს რაღაცები რა თქმა უნდა ხელს უწყობს და ვიტამინებით მდიდარი საკვები. ჩალკე ვიტამინების მიღება ძალიან კარგია, მაგრამ ეს იმ შემთხვევაში თუ ეს გჭირდება. ну ჩვენ არ ვისაუბრეთ D ვიტამინზე, ხა ძალიან დიდი საერთოდ D ვიტამინი ნამდვილად ძალიან ძლიერი ფაქტორია, რომელიც იმუნურ სისტემას დამოკვეთს. მე არ ვიმედი რომ აი გამასავთ D ვიტამინს გაუგეთოთ, მაგრამ დღეისთვის დადგენილი კვლევების მიხედვით 60% ქალაქის მოსახლეობის განსაკუთრებით აქვს D ვიტამინის დეფიციტი.
კეი სხვა შეიძლება მე დავიწყეს მა და ირადად მე მქონდა ვიგრძელი მე ბევრი კლინიკური ისენი მქონდა რაღაც სხვა გამოვლინებები და მე თვითონ დაშკრამდა და როცა გავიკეთე არამარტო დეფიციტი მქონდა ეს ძალიან დაბალი დონე მქონდა დეფიციტი არ რაღაც გარკვეულ სხვაში და მე მქონდა საერთოდ ნულისკენ და მეც მომიწია მაგის მიღება და მივთვი რომ ის არის ეს გამოიწვევს რომ აი სახში როცა ზიფარ კომპიუტერთან ზიფარ მუდმივად როცა მუშაობ სტილი ცხოვრების როცა არის ვიტამინი აუცილებელი არის რომ გარეთ გახვიდეს ეს ნახდება გარდაქმნა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ევროპაში ეს ეფექტი ის არის. ყოველ ბალანსირებული ალბათ ყובה. პირველეს ყოვლისა, მაგრამ ყובה ჩართავს ეს კიდევ აი ერთი სიტყვით და დაუმთავრებელს ნოლდეს ყובה ჩი ყובה ჩართავს 70% გენებს, რომელიც ჩვენ გავყვეჭნია. ანუ 70% გენებზე შეიძლება მას იმოქმედოს, ჩართოს თუ გამორთოს აი ეს ერო აფსნა. ესე დაწულია, მაგრამ წარმოიქმნეთ რომ ესე იგი რამდენად არის ყველაზე დამოკიდებული. 30% მუდმივად არის. გენები, რომელიც გარკვეულწილად გადმოგვეცა ის ექსპრესიდება, ანუ ფენოტიპურადაც ამ როგორც გარეგულად გამოიხატა, ხო? და 70% ჩვენ მართავთ ყვებით. აჰა. და ხო წარმოგიდგენთ როგორ გავენასახდეს ეს ყველაფერი? კი ბატონო. აა და აი ამ ხელ მეცნიერებაშიც რა ხდება, ანუ ა სამეცნიერო დრო შევხედოთ იქნება ეს მედიცინა თუ სიტყვა სხვადასხვა თერაპიები რას უნდა ველოდოთ მომავალში ტექნოლოგიებისგან და მეცნიერების განვითარებისგან იმუნიტეტთან დაკავშირებით რამდენი შეიძლება უფრო დაცულები ვიყოთ ვაქცინები რაც მინდოდა მეთქვა მაგრამ უბრალოდ ეს პოზიცია ძალიან ბევრი თემა და ბევრი სასაუბროა შეიძლება რაღაცა ცალცალკე თემები ალბათ ცალცალკე გავშიფროთ რო იყო ეს ძალიან ბევრია ზოგადად რო თქვა ვაქცინები იყო ნახეთ რომ დაუჭრა და ინაქტივირებული იყო ხო შემდეგ გადავიდნენ ცილოვან ვაქცინებზე უშუალოდ იმ ანტიგენების გამოყოფაზე და გარკვეულწილად თქვა ნორ პასუხის რომ გვერდით ეფექტები მოიშორებინა ახლა შემოვიდა RNA-ზე მაგალითად ვაქცინები DNA ვაქცინები ანუ მაგალითად ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად განვითარდა თქვა ვაქცინების მიმართულებაც ასევე განვითარდა სიმსივნების დროს იმუნო სხვადასხვა დროს არაბარჩები იმუნოთერაპია. მაგალითად, ახლა უკვე არის სწამლები პირდაპირ მაგორიანტის სხეულები, რომელიც გარკვეულწილად ეს ნიშნავს, რომ უკავშირდება იმ თავის სამისლებს. აჰა. და ლენკემიების მონოგორაც უკურნავშეთ, მაგალითად, ცხოვრში 90% არის მიკურნ უკვე დამარცხებულია. აჰა. თქვათ, ეს დაავადება ამ სამების უკურნავების შედეგად. ანუ იმუნოთერაპიები არ უფრო მიზანმიმართული, თუმცა ხას აწარმოებს, რომ გვერდით ეფექტების გარშე იქნება, იმიტომ რომ ნებისმიერი ხა ჩვენ ვერ გამოვთვლებ ბოლომდე. ნებისმიერი რაღაცა შეყვანილო გარშე იმუნო სისტემა მას აღიქვამს. აჰა. და მე თუმეტეს ეს თუ უნდა დაიყვანო მინიმალურამდე, რომ ამას არ უნდა გუნდეს უცხო რაღაცა, არ უნდა ახლდეს. თუ უცხო არ ახლავს, ამ შემთხვევაში რეაქციას არ აუწყებს, მაგრამ თუ დაინახო რაღაც უცხო, მე მასე იწევს რეაქციას. და შეიძლება რეზისტენტობა გამიტარდეს ამ თერაპიის მიხედვით. ჰმმ, კი ბატონო. ძალიან კაი, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და დარწმუნებული ვარ, სმენელი ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას გაიგებდა, რასაც ბევრს გამოადგება კიდევაც შეება, ბევრს დავაფიქრეს კიდევაც, რომ აი რაღაც შეიძლება დაფიქრდეს რომ აი მას მიუხედო ანაც შემდეგ ხო? აა ძალიან დიდი მადლობა, რა ვიცი, თქვენ სტუმრობისთვის და მსმენელსაც მადლობა მოსმენისთვის, ასე ვთქვათ. ერთი თქვენი მსმენელსაც უკვე ძალიან დიდი გამოდი. აა არა, მშვენიერი იყო და ძალიან კარგი. აა კარგი, აბა, დაგემშვიდობებით, ძროებით და მადლობა.